რიგში სანამ დავიწყებდე, როგორც ყოველთვის ვთქვათ, მობილურები გამოთიშოთ, არ გააჩვენოთ გამოთიშოთ, იმიტომ რომ პასუხს დააპირებთ, დაგაკვირდით ამას. თუ ინფორმაცია საინტერესოა, მეთან შევეცდები გრძნობით მოგიგებთ ყველაფერი და რო არ გამოგებაროთ რაღაცა და ყურადღება არ დაგიფანტოთ და არ დაახანდინოთ სხვას, ამიტომ თქო ტელეფონებით რომელი არ გამოგიწევთ, შეიძლება გამოგიწევთ. რაც შეეხება ჩვენ კომპანიაზე, აღარ ვლაპარაკებ, ისეთი ცნობილია ჩვენი კომპანია და ისეთი გარკვეული და ისეთი საინტერესო შედეგები და ისტორიები და ლეგენდები ამ კომპანიაზე და აქვე გეტყვით, რომ 28 მაისს 20 წლის ვხვდებით რა საქართველოს ტერიტორიაზე საქმიანობ, ამიტომ კომპანიაზე ბევრს აღარ ვლაპარაკებ. უბრალოდ მოგილობით ორ საინტერესო შემთხვევას, ერთ შემთხვევას ახლახანს მოხდა ორშაბათს ძალიან საინტერესო შედეგი ჰქონდა, პლუს იმ შედეგს ისევ განიმეორებთ, რაც ჰეპატიტს ეხება და მე გეტყვით, რომ ძალიან საინტერესოა კიდევ უფრო, იმიტომ რომ კიდევ ჰქონდა სულ ახლახან ძალიან საინტერესო შემთხვევები და აქვე გეტყვით, რომ უკვე წელს წლის დასაწყისში აჭარის და გურიის ტერიტორიაზე 2000-ამდე შემთხვევა უკვე შიცის სპილის. ამიტომ კიდევ უფრო საინტერესო ხდება ჩვენი პროდუქტები და კიდევ უფრო საინტერესოა ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. მაგრამ მე მინდა ეს შემთხვევა მოგიყვეთ, რომელიც უნიკალურია თავისი შედეგიანობით და თავისი იშვიათობით. ეს ეხება ჩვენი ლიდერის, ჩვენი მასტერ დისტრიბიუტორის ლამარა ხუციაშვილი მარგიანის ერთ-ერთ მომხმარებელს, რომელსაც სადღაც 6 წლინახევრის წინ დაემართა ბრუსელოზე, იცით ესეთი ინფექციის დაავადება, საკმაოდ მძიმე დაავადება, მძიმეს და ხშირ შემთხვევაში 30%-ამდე შემთხვევაში გულისხმობს მიყავს ადამიანი სიკვდილამდე, იმიტომ რომ ძალიან მძიმე მიმდინარეობაა. იცით რომ ძირითადად ადამიანებს ემართება ცხოველებიდან ეს დაავადება და ძალიან მძიმედ მიმდინარეობს, იმიტომ რომ აზიანებს პარენქიმულ ორგანოებს, როგორც არის ღვიძლი, როგორც არის თითქმელი, როგორც არის ელეთა და აზიანებს სახსრებს და ძალიან მძიმედ მიმდინარეობს დაავადება, როგორც წესი პრაქტიკულად არ იგულება ადამიანი, ხანდახან ლატენტურ მდგომარეობაში გადადის, ანუ აქტიურობად კლებულობს, მაგრამ საკმაოდ ცუდი და მძიმე დაავადება და 6 წლინახევრის წინ ქალბატონს, რომელიც 70 წელს ზემოთ არის, დაემართა ეს დაავადება 4 ჯვრით, ანუ ეს არის უძიმესი ფორმა, ყველაზე მძიმე ფორმა და მიუხედავად იმისა, რომ წლების მანძილზე უნაოდა ბევრ ადგილას, უნაოდა ჩვენ ინფექციონისტებთან და უნაოდა ყველა იმ თანამედროვე საშუალებებით, რომელიც მიღებულია ამ დაავადების დროს და მე მინდა გიყოლოს ბრუსელოზე, რომ ხიფათი ყოველთვის არსებობს, ვინც კი ვეგეტარიანები არ ბრძანდებით, ყველაზე მეტად ამის ხიფათი, რომ ცხოველის ხორციდან გადადის. მიუხედავად ამ კურნალობისა, ესე კი ამ ქალბატონს შედეგი არ მიუღია და ჩვენ სადღაც რამდენი ხნის წინ დავიწყეთ, 7-8 თვის, 6 თვის წინ, 6-7 თვის წინ სადღაც ეს ქალბატონი მოვიდა ჩვენთან. დავიწყეთ კურნალობა და 4 თვის თავზე ჩამოვიდა ორჯვარზე პროცესი. ეს ქალბატონი უკეთესად გახდა, ზოგადად ბევრად არ გაგრძნობდა თავს და ჩვენ რა თქმა უნდა, დაასწავლეთ რომ ესე იგი ეს ადამიანი გამოყვა და ჩვენ რა უჩი ყველაფერი გამოიყენა, მე აქვე გეტყვით რომ ვიყენებთ ხოლმე ჩვენ პროდუქციას და არაფერს სხვას. ანუ არალეგალურ რეჟიმში ჩვენ არ გამოვიყენებია არანაირი ქიმიური საშუალება, რადგანაც იქამდე 5 წლის მანძილზე მკურნალობა ქიმიური საშუალებებით უშედეგოდ და გუშინ წინ ორშაბათს მობრძანდა ამ ქალბატონის შვილი ქალბატონი, რომელსაც მოგვიტანა განმეორებითი ანალიზები. და როგორ ფიქრობთ რა აღმოჩნდა ანალიზებში? ყველა მაჩვენებელი უარყოფითი. ანუ ეს ადამიანი განიკურნა. და იმდენად და შოკირებულები იყვნენ ის ექიმები, სადაც აღიწყვაზე ვიყავ, სადაც მივდიოდიო, რომ სასწრაფოდ გამომკითხესო სადიმკურნალე ვისდარო და სასწრაფოდ ლამარას გვარდა სახელი ჩააწერინა ამ ქალბატონმა, იმიტომ რომ ესეთი კაი შედეგია ჩვენ ლიდერს და მე მინდა გითხრათ, რომ ლამარას ბევრი ყავს ასეთი მაობილი მომხმარებლები და მადლობა ლამარას, მადლობა იმ ქალბატონის სახელით, იმიტომ რომ ეს არის მართლა უნიკალური შემთხვევა და მე დარწმუნებული ვარ, რომ გაიგისო და გითხოთ ინფექციონისტებს ბევრ შემთხვევას ასეც ვერ მოგიყვები, მეტყვეთეს ასე მძიმე მიმდინარეობით. ხო, ეს არის ძალიან საინტერესო. და კიდევ ერთი შემთხვევა, სანამ სხვა რამეზე დაგელაპარაკებით, ვის პირველად ბრძანდებით ეს ამ გინახავთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს შემთხვევა ხონდა აჭარის ტერიტორიაზე, ბათუმში, სადაც
ქალბატონი, რომელმაც არ იცოდა რომ ჰქონდა C ჰეპატიტი, ისე დააფერმძინდა და გააჩინა გოგონა, შვილი, რომელსაც აღმოჩნდა რომ რადგანაც ორსულობის პერიოდში C ჰეპატიტი ჰქონდა ქალბატონზე გააჩინა შვილი, ამ ბავშვს უკვე თანდაყოლილი დაბადებიდან C ჰეპატიტი ჰქონდა, რომელიც შემთხვევით აღმოუჩინეს ამ ბავშვს და ქალბატონს 3 წლის ასაკში. და ტიტრი იმდენად დიდი იყო გერმანიაში ვერ დაადგინეს ტიტრი 100 მილიონზე მეტი დაუწერეს, იმიტომ რომ ვერ დაითვალეს გერმანელებმა. შემდეგ რამდენიმე წლის მერე როცა გაიმეორეს ანალიზი, ხედავთ რომ აღმოჩნდა 170 მილიონი და ასეთი მე არ გამიგია, არა თუ არ შემოხდე არ გამიგია ამ ხელა ტიტრით, ადამიანს კონდეს ამ ხელა ტიტრი და ის ადამიანი სოციალი იყოს. ხო? ყველა საინტერესო ის იყო პირველი გენოტიპის ვირუსი, რომელიც პრაქტიკულად არ ექვემდებარება არანაირ კურნალობაზე, ხედავთ აგერ, ხო? რომ კურნალობა უეფექტო, მათ შორის ინტერფერონითაც და ამ გოგონას პრაქტიკულად ინფექციონისტები ყველაფერს აღარ დაგაკითხეთ და რა აზრი აქვს ინფექციონისტებმა, არ უთხრეს და საერთაშორისოებსაც უთხრეს, რომ ჩვენ უზუროები ვართ ამ მდგომარეობის შემთხვევაში. სადაც 20 წლინახევრის თუ არ მეშლება 2-3 წლის წინ მაქსიმუმ ესენი მოვიდნენ ჩვენთან და გითხეს რა ასეთი მდგომარეობა, შვილია, ბავშვია, 9 წლის იყო მაშინ და როგორ ეხ პატარა ბავშვი ხელები ჩამოუშვა და დაანებოთ ამ კურნალობას და რა შეგიძლიათ რომ გავიგეთ რომ თქვენს რაღაცა შეგიძლიათ და ჩვენ დავიწყეთ ჩვენი პროდუქტების მიცემა. მთელი ამ 2 წლინახევრის განმავლობაში ეს ბავშვი იღებდა ჩვენ პროდუქტებს მარტო, სხვა არაფერს საშუალებას მიდრო აზრიც არ ჰქონდა, უეფექტო იყო და 11 თვის წინ შეგიძლია გადაწყვიტეს ჩვენ ქართველები ვართ ყველაზე ჭკვიანები და სადაც ესე ვართ რომ თუ არაფერი არ ხდება ესე ვიზუალურად და შეგნებების დონეზე უნდა თავი გავანებოთ კურნალობას და 11 თვის წინ შეწყვეტეს კურნალობა, მაგრამ მეჭვი ჰქონდათ რომ მდგომარეობა საკმაოდ ძიმეა, ზრდიდი ტიტრია და შეიძლება არ დაიწყოს ციროზი და ძიმე მდგომარეობა. ამ ბავშვს ჩაუტარეს ბიოპსია ბიძგვის, იცით ხო, ქსოვილი აიღეს ბიძგიდან სპეციალური მეთოდიკით და გააგზავნეს ისევ გერმანიაში. ჩამოვიდა ესეთი პასუხი, ძალიან საინტერესო. გასაგებია რომ ჰეპატიტი დგინდება და ისევ არის, მაგრამ უნიშნელო ხარ ეს პორტული ფიბროზი, ანუ ეს თითქმის ჩათვალეთ რომ აფერი არ არის და კომენტარი ავტისერბიანობა არ ჩანს, გაცხინოვნება და ქოლესტაზი არ არის, არანაირი მინიშნება ალფა ანტიტრიფსინის ნაკლებობაზე არ არის, სურათი კარგად შესაძლოა ვირუსულ ჰეპატიტს. ეს არის უნიკალური რა, ანუ ნიშნავს რომ მიუხედავად იმისა რომ 11 თვე უკვე აღარ სვამდა ეს ბავშვი არაფერს, შედეგი მაინც შენარჩუნდა და კაი შედეგი და ეხლა გეტყვით რომ მშობლები წინაკვირაში მოსულები იყვნენ, ყველაფერი აიღეს და მე ვუთხარი რომ სანამ ეს ბავშვი ცოცხალია ეს პროდუქცია უნდა მიიღო. და მე რატომაც დარწმუნებული ვარ და მჯერა რომ ეს ბავშვი კიდე კარგახანს კარგად იქნება 30-40 წელი იცოცხლებს სანამ პროდუქციას მიიღებს და პროცესი არ წავა წინ. და კიდევ ერთხელ რატომ მოგიყვანეთ ეს მაგალითი, იმიტომ რომ თუ რომელიმე თქვენთაგან დადიხართ საპარიკმახერში, დადიხართ მამიკურს, დადიხართ გინეკოლოგთან, ხო? დადიხართ სტომატოლოგთან. სადმე დადიხართ? რაიმე კონტაქტები თუ გაქვთ სხვა ადამიანებთან, მე ინტიმურ კონტაქტებს გულისხმობ, ხო? ყველა ვარიანტში ხიფათი იმისა, რომ ვირუსული ინფექციები და არა მარტო ვირუსული ინფექციები, დღეს გეტყვით, რომ ჩემი მონაცემებით მე რაც შემთხვევები მაქვს, უშვილობის შემთხვევებში ძალიან ხშირად მოდიან წყვილები, რომელსაც უნდა ჩვილი და არ ყავს. ეს არის 2-3 წლიანი შემთხვევები, ეს არის 6 წლიანი, 8 წლიანი შემთხვევები, როცა შვილები არ ყავს. უმეტეს შემთხვევაში მიზეზი ეს არის ინფექციები, ეს არის ჰეპატიტი, ეს არის ჰერპესი, ეს არის ციტომეგალოვირუსი, ეს არის ტოქსოპლაზმოზი, ეს არის ქლამიდიოზი. ამ მიზეზის გამო ძალიან ხშირად არის უშვილობა. რო გადახედოთ სტატისტიკით ამერიკელებმა უკვე პედიატრიის ციკლში შეიტანეს, რომ ბავშვების 25% უკვე აქვს ქლამიდიოზი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ქლამიდიოზი როგორც წესი გადადის მარტო სექსუალური კონტაქტის დროს, მაგრამ ბავშვებს აღმოჩნდა, რომ სახე იცვალა ამ პარაზიტმა და უკვე ჰაერწვეთოვანი გზითაც გადადის, ამიტომ ბავშვებს ემართება ქლამიდიოზი. ანუ ქლამიდიოზი. ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენ გარშემო ხდება. ამავე დროს სამწუხაროდ მედიცინა და უბრალოდ მედიცინა კი არის წინწასული, მაგრამ ექიმები, რომლებიც ვერ მიყვებიან და ვერ მისდევენ ამ წინწასულ მედიცინას, ვერ მიღებენ ინფორმაციას, სამწუხაროდ ძალიან ხშირია ვირუსული ინფექციების დროს ანტიბიოტიკოთერაპია, ანუ ანტიბიოტიკებს ნიშნავს, რომელიც არათუ ვირუსს აკლავს,
არამედ უარეს იწვევს დისბაქტერიოზ ჩვენ ნაწლავის ფლორას ანადგურებს, რომელიც გარკვეულად ვირუსებს ებრძვის. და ამიტომაც დღესდღეობით ვირუსული ინფექციები კიდევ უფრო მომძლავრდნენ, კიდევ უფრო გამძლეები გახდნენ და პრაქტიკულად უნალობას ეფექტი არ აქვს. და ჩვენთვის ზამთრად სასიამოვნოა, რომ ის ფორმა, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, ეს არის ბალახეული ფორმულები. მიუხედავად იმისა, რომ ისინი არ არიან მედიკამენტები, ეს არის ბალახეული ფორმულები, რომელიც არის გაჯანსაღებისთვის, იმუნომოდულაციისთვის და ასე შემდეგ, საკმაოდ კაი შედეგებს გვაძლევს. რასაც ვირუსები, პარაზიტები, ბაქტერიები ჯერ არ არიან მომზადებულები, ხო? ისინი არ ელოდნენ იმას, რომ რაღაც სხვა მიმართულებით დავეტაკებოდით და ესეთი კაი შედეგები გვაქვს. კარგი, ეხლა რაც შეეხება სანამ გადავალ ჩვენ პრეზენტაციას, მე მინდა 5 წუთი უბრალოდ ველაპარაკოთ ვისაუბროთ ცხოვრებას. ჩაწერეთ, არ არის პრობლემა. თუ არა პრობლემა თქვენ თვითონ არ გეკნებათ, მაგრამ ისევ არაფერზე არ ვაპირებთ. მაინტერესებს ესეთი რაღაცა. მის პირველად ზამთრით ჩვენ. თუ გიფიქრიათ იმაზე, ან გინახიათ ესეთი ადამიანი, უბრალოდ ასე ვიტყვი, ვისაც დაემართა აი ესეთი ცუდი სახიფათო დაავადება, როგორც არის აფსვენელი სიმსივნე. ის ადამიანი თუ გინახიათ ვიზუალურად, თუ შეხვედრით ხართ ასეთ ადამიანს და გიყურებიათ თვალებში, როგორ მდგომარეობაში. გინახავთ? გინახავთ, ხო? როგორი შეიძლება გქონდათ აი ვისაც გინახავთ? როგორ გურებთ ამ ადამიანს? რა დაინახეთ იმ ადამიანს ცხოვრებაში? უინტერესო სიცოცხლე. Tranquil სიკვდილის მოლოდინი. მაგას საშინელება რა. უიმედობა. ანუ ადამიანი, რომელმაც პრაქტიკულად სიცოცხლეშივე დაამთავრა სიცოცხლე. როგორ ფიქრობთ, რამდენად დიდია ის რისკი, რომ ის ჩვენ შეგვეხოს? რამდენად ვართ ჩვენ ასეთი რისკის ქვეშ? ერთ დღეს უცბად დილას გამოვიწოთ, ეს ხდება ძალიან სწრაფად ვიცოდე. კარგი გონით, რომ ადამიანები წლები მიდიან აქამდე და ემზადებიან იმისთვის, რომ ეხლა გაუჩნდება სიმსივნე. არა, ეს ხდება ძალიან სწრაფად. უცბად ერთ დღეს მოულოდნელად ადამიანები რაღაცა ძალიან მოაჩენს. ეს რაღაცა აღმოჩნდება აუცილებელი პროცესი. როგორ ვიგებთ, რამდენად დიდია ეს ფაქტი? სტატისტიკური მონაცემები თუ ადამიანში ეცემთ. ცოტა სტატისტიკურად, ცოტა სხვანაირად არის. თუ ადამიანში შეიძლება რომელიმე უბანში, ანუ კორპუსში ესეთი სტატისტიკა, ესე სტატისტიკა ცოცხლად და განახერხა სტატისტიკა. მაგრამ რამდენად ფიქრობთ სხვა ადამიანების თვალები და სხვა ადამიანებისთვის კი არა. თქვენ რამდენად ფიქრობთ, რამდენად ხართ ამ რისკის ქვეშ და რამდენად ხართ ამ დარქმის ქვეშ და რამდენად ხართ განწყობილები ის მიმართ, რომ თქვენში შეიძლება მოხდეს ესეთი ცუდი ცუდი. ყველა ვართ რისკის ქვეშ აბსოლუტურად. მე გეტყვით, თუ თქვენ ნათესაობაში, ეს არის წინაპრები, ეს არის ბიძა, მამიდა, ბეიდა და ასე შემდეგ. ვინმეს მაინც ქონდა სიმსივნე და ვინმე გარდაიცვალა სიმსივნე. იცოდეთ, რომ ალბათობა 1-10-ჯერ იზრდება თქვენ შემთხვევაში. კარგი. ესეთი მომენტი, იმიტომ რომ რაღაც სტატისტიკა მინდა განახილოთ ძალებით. გენეტიკას. კი, გენეტიკა ეს ნიშნავს გენეტიკას. სტატისტიკით 4-6% გენეტიკურად გადადის სიმსივნეების პროცესი, მათ შორის დაავადებები როგორც ეპოქის სულები და ასე შემდეგ, ხო, ძალიან დიდი ალბათობა არის იმისი, რომ ადამიანს დაემართება. მით უმეტეს, როცა გარემოყირება ამას უწყობს, ამას ეტყვის ყველაფერს. მოდით სხვა რამეს ვთქვათ. აბა ერთი წუთი თვალები დახუჭეთ ყველა. დახუჭეთ, ნუ გეშინეთ, არაფერს არ მიწევთ, დახუჭეთ თვალები და დაფიქრდით. რას აკეთებთ ყოველ დღე და რამდენად მრავალფეროვანია თქვენი ცხოვრება ყოველდღიური. უკანასკნელი 1 თვე, 2 თვე, 1 წელი უცბად გაირბინეთ, დახუჭული თვალები. თუ გაირბინეთ. კმაყოფილები ხართ იმ ცხოვრებით რა ცხოვრებასაც ეწევით.
ესე თავარი მოდის დახუჭულ თვალებით უფრო კარგად დაინახეთ ხო რაღაცები იყო ესეთი მომენტი თქვენ ცხოვრება ყოველწლიურად და იგივეა ერთნაირად იწყება ერთნაირად თავდება ასრულდება მეტად უნაგდება არა მოხდება სხვა ადამიანებს ხდებოდა ის განმავლობაში მაგრამ მეტად უნაგდება მაყოფილები ხართ იმ ცხოვრებით რაც ცხოვრებითაც ცხოვრობთ რატო? აი ხა მოდით ესეთ კითხვა დაგზი. რატომ არ მოხსოვთ? რატო რა ხდება ისეთი რაც გინდათ რომ მოხდეს სხვანაირად? არც არც. კოკო შანელმა თქვა თავის დროს. თუ გინდა რომ ცხოვრებაში გქონდეს ისეთი რაღაც არასდროს არ გქონია, თუ დაიწყო ისეთი რაღაცების კეთება, რაც არასდროს არ გიკეთებია. ხო? ასეა. და იმისთვის რომ ახალ გზაზე მოხვდე, ძველი გზიდან უნდა წამოხვიდე. ერთდროულად ორსტამზე ვერ დადებთ ერთ ადგილს. გეროზე არ მოყვარს, ხო არ ეტევა, სანაცვლოდ. ანუ ახალ გზაზე რომ დადგეს, თქვენი ცხოვრება ახლებური გახდეს, ხო? ძველი გზიდან უნდა გამოხვიდეთ ახალ გზაზე. დაიწყოთ იმის კეთება, რაც არ გაკეთებთ. ადამიანებს ისეთ რამოს დით ჩვენ ყველას. რომ გვინდა დავთესოთ ციცაკის თესლი და რო გაიზრდება მოისხას ანანასი. არის ხავს ციცაკას და დაუცილებლად ციცაკას მოისხას პირობას გაწყებთ. იმისთვის რომ რაღაცა ახალი მოხდეს თქვენ ცხოვრებაში და უფრო საინტერესო და ლამაზი და შინაარსიანი გახდეს თქვენი ცხოვრება, ისეთი რაღაცების კეთება უნდა დაიწყოთ, რაც აქამდე არ გიკეთებთ. მე ერთ რამეს გეტყვით. პირველად დღეს ვიგზავნებით ჩვენთან ხელი აწიეთ. პირველი ნაბიჯი გააკეთეთ, ხო? რომ რაღაცა გააკეთეთ ახლებურად და მოხდეთ რა. მე კიდე ყველაფერს გავაკეთებ, იმის რომ განახოთ, რამდენად აზრიანი იყო თქვენი გადაწყვეტილება და რამდენად საინტერესო და რაში შეგიძლიათ გამოიყენოთ, ხო? მაშასე. პირველი რაზეც დავიწყეთ ლაპარაკს და რაზეც ვესაუბრებით, ეს არის ჩვენი კომპანიის ფილოსოფია. იმის გამო, რომ ყველა ადამიანს გენეტიკურ კოდში უწერია, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიცოცხლოთ 150 წელი. მართალია 500 არა და უკეთესი იქნებოდა, რა თქმა უნდა, 500 უფრო საინტერესო, რომელიც მოვასწრებდით. თუმცა როგორც გენეტოლოგები იძახიან, ანუ მეცნიერები, რომლებიც შეისწავლიან ჩვენი დაბერების პროცესს, ადამიანი, როდესაც მისი ზომა იყო 4-6 მეტრი სიმაღლეში, იცით ხო, რომ ადამიანი ამხელა იყო. ესე იგი, გათხრების შედეგად ნანახი მე სურათები თუ გამახსენებ, განახეთ იმ სურათს, როცა ჩონჩხი იყო ეს ადამიანის, რომელიც 6 მეტრა სიმაღლეში, ხო? იმ პერიოდში თვლიან, რომ ადამიანები საშუალოდ 400-600 წელი ცოცხლობდნენ. მაგრამ მე შეიცვალა გარემო პირობები, იმიტომაც დინოზავრებმა ვერ გაუძლეს და დაიღუპენ, ჩვენ კი გაუძლეთ, მაგრამ გავპატარავდნენ ზომაში და ასაკის შეგვიმცირდა, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, გენეტიკურ კოდში მაინც გვიწერია, რომ 150 წელი ადამიანს შეუძლია უპრობლემოდ იცოცხლოს. და ჩვენი კომპანიის ფილოსოფიას და მისი დამაარსებლის ცნობილი ამერიკელი ბიოქიმიკოსის პროფესორი ტომას მაუერის დამოკიდებულება და განწყობა არის ზუსტად ამისკენ და ძალიან კაი ადამიანია. ის არის რაღაც 80 წელს მიღწეული, მაგრამ პირობას გაძლევთ, როცა კიდე ჩამოვა და თუ ნახავთ, მიხვდებით, რომ 80 წელი კი არა, აი უკრაინელმა გენეტოლოგებმა დაუდგინეს მისი ანალიზები, ჩაუტარეს ქსოვილები აიღეს, სისხლი აუღეს და როდესაც გამოიგულეს მისი ქსოვილები 32 წლის ადამიანის ასაკში ესაბამებოდა ესეთი ჯანმრთელია, ხო? ეს ადამიანი იძახის, რომ რატომაც არა. რატომაც არა. თუ ასეთი შესაძლებელია თუნდაც ერთი ადამიანისთვის, რატო ჩემთვის არა? ასე ვფიქრობ თქვენც? თუ ვინმე ადამიანმა რამე მოახერხა ცხოვრებაში და ერთმა ასეთი შეძლო. როგორ ვფიქრობ, თქვენც შესაძლებელია? არ გონია? რატო? ვინ ჩაგიდოთ თავში წარუმატებლობის სიმბოლო? საერთოდ რწმენა ყველაზე მთავარია. სანამ ჯერა ყველაფერი გამოდის. აღმოჩნდა, რომ ბევრი ფაქტორი არსებობს. თქვენ იმიტომ არ ჯერათ, რომ არსებობს ძალიან ბევრი ფაქტორი, ხო? ეს არის ტოქსინები, ხო? 100,000-ზე მეტი ტოქსინია ბოლო რამდენიმე ათეულ წლის განმავლობაში, ხო, შექმნილი. ამავე დროს იცით, რომ პროდუქტებში აღარ არის მიკროელემენტები და მინერალები, ვიტამინები. ანუ დეფიციტი, პლუს ინტოქსიკაცია, პლუს რადიაციის მომატება, პლუს კიდევ ბევრი სხვა ფაქტორი, რა თქმა უნდა, ამის ეჭვს გიჩერთ, ხო? იმედებს იკარგავთ, ისევ და ისევ იმედებს, ანუ რწმენა, თქვენი რწმენა ირყევა ამ თვალსაზრისით. ეთანხმება. მაგრამ აღმოჩნდა, რომ არის საშუალებები, რომლითაც ეს ყველაფერი შეიძლება რომ ავიცილოთ.
კი ეს ყველაფერი რომ პროდუქტების ცხიმიანობა გაიზარდა, შემადგენლობა შესუსტდა, ტოქსინება მოიმატეს, ამის გამო გეთანხმებით, რომ სამწუხარო ჩვენ ცხოვრებაში ბევრი არასასურველი და არასასიამოვნო ფაქტი ხდება. მე იმ დღეს სამწუხაროდ ქართულად არ მქონდა და ეხლა მოგითხრათ ქართულად სპეციალად დაგისვით, რომ აი ჯანმრთელობის კრიზისზე 2011 წლის მონაცემებით რა ხდება, ხო? რომ ყოველ წუთში სიმსივნის გამო 1-ზე მეტი ადამიანი იღუპებოდა 2011 წელში დედამიწის ზედაპირზე. 1-ზე მეტი ნიშნავს, რომ ანუ ყოველ 6 წუთში 7 ადამიანი იღუპებოდა. ამიტომ ყოველ წუთში 1-ზე მეტი ადამიანი იღუპება მსოფლიოში სიმსივნით, ყოველ წუთში. საქართველოს მონაცემებით გეტყვით, რომ ყოველ 7 წუთში 1 ადამიანი ავადდება სიმსივნით. ყოველ 1 წუთში. 7-დან 1 ქალბატონი წელს გაიგებს, რომ აქვს სარძევი ჯირკვლის კიბო. ანუ 5-დან 1 კი არ ავარდება სიმსივნით. 7-დან 1 ქალბატონი გაიგებს, რომ სარძევი ჯირკვლის სიმსივნეა. საერთოდ მონაცემებით საქართველოს მონაცემებით 2.7 ადამიანიდან 1 ავადდება სიმსივნით. ეს არის ბოლო მონაცემები. 2.7 ადამიანიდან 1 ავადდება სიმსივნით. საქართველოში არის ეჭვი, რომ სტატისტიკა არ არის სრულფასოვანი და ყველა ადამიანს ეკითხავს, ამიტომ სტატისტიკა იძლევა 2.7 ადამიანიდან 1 ავადდება სიმსივნით. ყოველი 7 ქალბატონიდან საქართველოში წელს 1 გაიგებს, რომ აქვს სარძევი ჯირკვლის სიმსივნე. ну, სიმსივნე როგორ დასრულდება მე აღარ გეტყვით, ხო? ხდებით თქვენთანაც. 1.6 ანუ უпростоრად 160 მილიონი ადამიანი 2011 წელს ადამიანს დაესვა სიმსივნის დიაგნოზი. 7 მილიარდიდან 160 მილიონს. ეს არის საკმაოდ დიდი მაჩვენებელი. დაესვა სიმსივნის დიაგნოზი. და ყოველ 3 წუთში 1 მამაკაცი ავადდება პროსტატის სიმსივნით. ცუდი სტატისტიკა, გეთანხმებით? ეს მონაცემები მოგცა სიმსივნის პრევენციის კოალიციამ, რომლის დამაარსებელიც და ჩვენ ის 2000 წელს ბრაღაში გავიცანით, ალბათ ლადოსაც ახსოვს, ლადოც იყო, ხო? ამ ადამიანმა დაარსა ასეთი კოალიცია და მთელი 40 წელი თავისი კარიერისა მიუძღვნა ერთი წიგნის წერას. მან შეისწავლა თითქმის ყველა მიზეზი, რაც იწვევს სიმსივნეს და 40 წლის მანძილზე წერდა ამ წიგნს. 95 წელსში გარდა ეხა იმ დაფასებისა და იმ პრიზებისა და ბევრი რაღაცისა, ხო, 95-ში გამოუშვა წიგნი, რომელსაც ქვია „ფრთხილი მომხმარებლის ბიბლია“. აღწერა ყველა ის მიზეზი, რაც აჩენს სიმსივნეს და მე უბრალოდ გულს დაგწყვიტავთ, რომ ამ წიგნში ძალიან ბევრი ცნობილი კომპანია, რომელიც აწარმოებს პირადი ჰიგიენის და კოსმეტიკურ საშუალებას, ნახსენებია და სამოლექტეს უწერია, რომ 100%-იანი ალბათობით თუ აიღებთ ამ კომპანიის პროდუქციას დანიშნება სიმსივნე. 100%-იანი ალბათობა ნიშნავს, რომ 100%-იანი გარანტიას გაცემთ, ხო? ამ წიგნისთვის ამ ადამიანს 98 წელს მისცეს ალტერნატიული ნობელის პრემია კაცობრიობის წინაშე დამსახურებისთვის, ხო, იმ 8 წლისთვის, რომელიც მას შეიტანა სიმსივნეების პროფილაქტიკასა და მიზეზების აღმოჩენაში. 98-ში ამ ადამიანს გადასცეს ეს ნობელის პრემია და ამ ადამიანმა დააარსა ეს კოალიცია, რომელიც ერთ-ერთი რასაც აკეთებს, მაქსიმუმს აკეთებს იმის, რომ მოსახლეობის ყურამდე მიიტანოს ის ინფორმაცია, რაც არსებობს. რაზეც ეყრდნობა ჩვენი პრეზენტაცია და რაზეც გვექნება დღეს თემი ლაპარაკი, ხო? არ გეგონოთ, რომ ჩვენ გვინდა გული გაგიხეთქო და შეგაშინოთ. ჩვენ ამას ვაკეთებთ იმისთვის, რომ თქვენ იყოთ დაცულები. რომ თქვენ არ მოგიციოთ ექიმთან მისვლა. თქვენ არ მიხვიდეთ ექიმამდე და არ შეგეშინდეთ და მე არ მოგიციოთ ბევრი ფულის დახარჯვა და მიუხედავად დახარჯული ფულისა მაინც არ იყოთ გაწერულები. აი მისია იცით ჩინეთში დღესაც რეგიონებში, ხო, პროვინციებში ესეთი წესია. იცით რომ ჩინელებს ყავთ ოჯახის ექიმები, ხო? და მათ უხდიან ხელფასს. ოჯახები უხდიან ხელფასს. უხდიან მანამ სანამ ადამიანი გახდება ავად. როგორც გახდება ავად, ხელფასს არ უხდიან ექიმს. იმიტომ რომ არ არის ექიმი, აი თუ მე არ ამაცილებს დაავადებასო. ჩვენი მისია არის რომ აგაცილოთ ეს პრობლემა. კითხვა თუ გაქვთ, გიპასუხოთ. მე გეტყვით 20 წელი ხდება 28 მაისს, რაც ჩვენ ამ საქმიანობას ვეწევთ.
20 წლის განმავლობაში ჩვენ სისტემაში, ანუ ჩვენთან იყვნენ თანამშრომლები, ზოგი მოვიდა, ზოგი წავიდა, ზოგი დარჩა და ასე შემდეგ. საერთო ჯამში თითქმის 11,000 ადამიანმა ითანამშრომლა ჩვენთან და გამოიყენა ეს უსაფრთხო და უნიკალური პროდუქცია. და მე გეტყვით, რომ ამ 20 წლის მანძილზე 11,000 ადამიანის შორის 4-4 თანამშრომელი ყავს გარდაცვლილი აუცილებელი სიმსივნით. ისიც ისინი, რომლებიც ამ პროდუქციას არ იღებენ. სხვას თავაზობდნენ, მათ თვითონ არ იღებენ. 4-4 ადამიანის სტატისტიკით დაითვალეთ, რამდენად ცოტაა 20 წლის მანძილზე 11,000 ადამიანში 4 გარდაცვლილი სიმსივნით, ისიც 4-ვე გეტყვით, რომ ჩვენ პროდუქციას თითქმის არ იღებენ. აი სტატისტიკა ფაქტის სახეზეა. კარგი, გავაგზავნე. იქ დაინახეთ, რომ საიტიც არის სიმსივნის პრევენციის კოალიციის, შეგიძლიათ თქვენ შეამოწმოთ და გადახედოთ და ინფორმაცია მიიღოთ. ანუ გეტყვით, რომ 10-დან 8 შემთხვევაში ათვისებიანი პროცესების გამომწვევი არის პირადი ჰიგიენის და კოსმეტიკური საშუალებები. როგორიც არის საპონი, რომელთაც ხელს იბანთ. არის ვინმე ხელს არ იბანს. ერთი კვირა არ იბანია, ორი კვირა. იბანს. კბილის პასტა, დეზოდორი, ქალებს მისაღებავი, დეკორატიული კოსმეტიკა, კაცებს საფარსი ჟელი ან კრემი და ასე შემდეგ. ხო, აღარ ჩამოვყვი ყველას. და გეტყვით, რომ ეს ყველაფერი ჯამში გვაძლევს ისეთ სულ დაავადებებს, როგორც არის ინსულტი, ინფარქტი, დიაბეტი, სიმსუქნე, რომელიც 20-30 წლის წინ საერთოდ არ იყო პოპულარული და საერთოდ იშვიათობა იყო. ართრიტი და რაც თავარია სიმსივნეები და სამოლდეშტეინის და კოალიციის მონაცემებით 2050 წლისთვის ყველა ადამიანი დედამიწაზე დაბადებული დაავადება აუცილებელი სიმსივნით და თუ იქამდე უბედური შეგვიძლია და დაიღუპა, აუცილებლად დაიღუპება სიმსივნით. თქვენ როგორი ცუდი სიტუაციაა, მაგრამ 10-დან 8 შემთხვევაში მიზეზი არის პირადი ჰიგიენის და კოსმეტიკური საშუალებები. ხოდახოდ 20%-ია ეს საკვები, მძიმე მეტალები, რადიაცია და ასე შემდეგ, მოდიფიცირებული საკვები და ასე შემდეგ. საინტერესოა, ხო? თომ აუვარი იძახის. თუ მზად ხართ, რომ გამოიყენოთ უსაფრთხო პირადი ჰიგიენის და კოსმეტიკური საშუალებები და გაიხეხოთ კბილი უსაფრთხოდ, წაისვათ დეზოდორი უსაფრთხოდ, ხო? დაიბანოთ თავი უსაფრთხოდ და ამავე დროს მზად ხართ, რომ გამოიყენოთ ისეთი ნატურალური აღდგენის საშუალებები, რომლებიც მისცემენ თქვენ გენს უნარს, რომ რეალიზაცია მოახდინოს იმ 150 წლის, თქვენ შეგიძლიათ გაიხანძრიოთ ცხოვრება, ვის რამდენი გინდა და გჭირდება, ზოგს 90 წელი, ზოგს 100, შეიძლება 130, ზოგს 150, ანუ ვის რისი გჯერათ. თქვენი სახელი? ჩემი თამუნა. თამუნა, თქვენ რისი გჯერათ? აბა მითხარით, მე არ მჯერათ, ტომებით რო ვიქნებ, მაგრამ რამდენი გჯერათ? აბა რამდენზე ვარ? 90. ნუ კაია, იმიტომ რომ ეგეც კაია, იმიტომ რომ 75 წელი მაინც ასე თუ ისე ზვარია ხოლმე. 83-მდე. 83 იყოს, არჩენი. ტირობას გადავთ, ეს ბევრად რეალური რეგულაც ვერ გონია. და რა მოხდა, უყურეთ? თომ მოვიმა ამდენი წლის მანძილზე ის რეალურად ამ გამოგონებს ატარებს 80 წლების დასაწყისიდან უკვე ხდება 30 წელი და ცოტა მეტი, რაც ეს ადამიანი იკვლევს ამ ყველა პრობლემას, ამ ყველა მიზეზს და გეტყვით, რომ დაავადებების გამომწვევი მიზეზის ერთ-ერთი მიზეზი ყოფილა, რომ ადამიანები დროზე ადრე იწყებენ დაბერებას. თქვენ არ გეკონთ, რომ დაბერების პროცესი მაინც და მაინც ვიზუალურად ჩანს ყოველთვის, ხო? თუმცა რო შეხედოთ ორი ერთი ასაკის ადამიანს, ერთი შეიძლება პატარას დროს, მეორე დიდს ყوارი ესეც. მაგრამ ვიზუალიზაცია არ არის თავარი, იმდენად რამდენადაც თვითონ უჯრედები იწყებენ დაბერებას. თუ საშუალო უჯრედი თავის ცხოვრების მანძილზე 50-ჯერ უნდა გაიყოს, დაიყოს, ხო? უჯრედებად იცი ჯეოგრაფიაში ხდება დაყოფა. 50-ჯერ საშუალო უჯრედები, უმეტესი ქსოვილის უჯრედები 50-ჯერ იყოფა. ზოგის უჯრედი იყოფა 30-ჯერ და მერე ხდება, ანუ უფრო ადრე იწყებს ადამიანი დაბერებას. თომ მოვება შეისწავლა ეს ყველა ფაქტორი, შექმნა ესეთი პროდუქტები, რომლებიც პირველ რიგში აძლევს უჯრედს უნარს 50-ჯერ გაიყოს მაინც და ზოგ შემთხვევაში 70-ჯერაც და ამას იძლევა ერთ-ერთი პროდუქტი, რომელსაც გვიეთერნითი. და ეხლა სულ ახლახანს კომპანიამ დაიწყო გამოშვება პროდუქტის, რომელიც ემყარება 3 ნობელის პრემიის ლაურეატის აღმოჩენას. ეხლა ზადაგზად მიყვეთ მოდით რა პროდუქტები. ანუ რეალურად შექმნა გვია სიცოცხლის სამკუთხედი პლუს TSX, ხო? ეს პროდუქტი შეიქმნა მას შემდეგ, რაც 90-იან წლებში
სამმა უნიკალურმა ადამიანმა ხედავთ მანპუარების სახელებს, რაღაც არის ზემოთაც შეგიძლიათ წაიკითხოთ. აღმოაჩინეს, რომ თურმე ყველა ჩვენთაგანის ორგანიზმში არსებობს ბიოლოგიური საათი. არსებობს ქრომოსომა, იცით ხო ქრომოსომა, დნმ-ი, ესე ვთქვით, ხო? ქრომოსომა შედის დნმ-ი, რომელსაც წარია ჩვენი გენეტიკური კოდია ჩაწერილი. ყველა ადამიანის, ყველა ცოცხალი არსების ქრომოსომის ბოლო ნაწილებზე, აი აქ ხედავთ, არსებობს ესეთი ნაწილი, რომელსაც ქვია ტელომერი. ეს არის ბიოლოგიური საათი. ადამიანი როცა იბადება, მისი ზომა არის 15,000 ერთეული. შემდეგ დამადებიდან დაწყებული ეს ტელომერი იწყებს კლებას ზომაში და 24-25 წლამდე ადამიანი ამ კლების მიუხედავად იზრდება და სრულდება მისი ზრდის პროცესი 25 წლიდან ადამიანი იწყებს დაბერებას. და ეს ტელომერი ზომაში იკლებს და როგორც კი 5,000 ერთეული გახდება მისი ზომა, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი შეიძლება იდეალურად ჯანმრთელი იყო და ერთხელაც არ ყოფილა ავად, მომენტალურად ყდება ადამიანი. ალბათ გაიგეთ, სუფრასთან იდეო პანცი ეჭერებს ეს მომენტ უცხოდ. მან როცა ვიბადები ტაიმერი ირთვება. ეხლა ეს ამდენი მეცნიერი, ეს შრომა და ეს ნობელის პრემია რაც მიიღეს ამ ადამიანებმა თითოეულმა დახარჯა საშუალოდ 25-30 წელი ამ გამოკვლევაზე. იცით, ეს არ არის ორ დღეში აღმოჩენილი და აღმოაჩინეს, რომ ამ ტელომერის შემცირების პროცესში ანელებით ადამიანი უფრო დიდხანს იცოცხლებს. და ამას აკეთებს ერთ-ერთი ინგრედიენტი, რომელსაც ქვია რესვერატროლი, რომელიც შედის ეთერიტში. მაგას ცოტა კუკლობიერები გეტყვით. ეხლა ადამიანი ხო იცით როგორია, ღორია, ხო? პატარა სულიახის მერე მეტი მინდა, ხო? იზრდება რაღაცა გვინდა, მერე მეტი მინდა. ეხლა იფიქრეს, რომ კაი, შემცირება ზომაში შევანელოთ კარგია, მაგრამ არის ვარიანტი, რომ ცოტა გავზარდოთ, მოვატყუოთ ბუნება. და აღმოჩნდა, რომ არსებობს ესეთი ფერმენტი, რომელსაც ქვია ტელომერაზა, რომელსაც შეუძლია ტელომერის ზომაში გაზრდა. ანუ აღდგენა. და ეს აღმოჩნდეს იმის გამო, რომ ჩვენ ორგანიზმში იცით, რომ არის ღეროვანი უჯრედები, იცით ხო? რომელსაც უნარია რომ ნებისმიერ უჯრედის სტრუქტურა მიიღოს და აღადგინოს იმ უჯრედის მაგივრად ჩაენაცვლოს, ხო? თუ ორგანიზმში არის ასეთი საშუალება, რომ რაღაცა უჯრედი შეუძლია სხვა უჯრედები აღადგინოს და მის მაგივრად განვითარდეს და გამრავლდეს, რატო არ შეიძლება რომ ტელომერების აღადგინა და აღმოაჩინეს, რომ არის ფერმენტი, რომელსაც შეუძლია ტელომერების აღდგენა. მაგრამ მას ჭირდება კიდევ რაღაც საშუალებები, ანტიოქსიდანტები და რაღაცები და ეს ტელომერი იზრდება. და მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ ტელომერაზას ეს შეუძლია და შეიძლება ჩვენი ასაკის უკან დაბრუნება, ჩვენი საათის უკან შემოbrunება, როგორი წარმოუდგენელიც არ ყოფილიყო ამ ადამიანებმა ეს ექსპერიმენტები დაადასტურეს, გამოიყენეს ცხოველებში, მათ შორის ვირთხებში და ვირთხები, რომლებიც დაბერებული ვირთხები, ბეწვდაცველები, აბსოლუტურად ხდებოდნენ ახალგაზრდები, მოძრაობები, აქტიურები, ბეწვი უკან ეზდებოდა და გადაიდგეს შოკში ჩავარდა. შემდეგ ერთ-ერთმა ამერიკელმა მეცნიერმა გადაწყვიტა, რომ მოდიო ტელომერაზას სინთეზურად შევქმნიო ამ ფერმენტსო და დავალებინებ ვიღაცას დაახოდეთ ადამიანებზე რა გამოვა და 90 წლების ბოლოში ამ ადამიანმა შექმნა სინთეზურად ტელომერაზა ძალიან მარტივი იყო ტექნოლოგიურად ძალიან ზვირი დაჭირა $24,000 ღირდა ერთი წლის მარაგი იმისთვის რომ ადამიანს გამოეყენებინა გამოაცხადა რომ მის ხარჯს სულველებიო მოხალისეები თქვენი ინიციატივით თანაც $24,000 მოიტანთო მე ამას მოვცემთო ერთი წლის დოზასო და ასზე მეტმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი ამის გაკეთების და დაიწყეს სამის გამოყენება. შედეგი იყო უნიკალური. ამ ადამიანებს ესე იგი 30%-ზე მეტზე აღუდგათ ფილტრების ელასტიურობა, ანუ მათი ფილტრები ახალგაზრდის ფილტრებს დაემსგავსა. ესე იგი ვიზუალურად ხელი გადაღებული ჰქონდათ ამ ადამიანებს დაბერებული ხელები, ხო, ხან შესულ ადამიანებზე ლაპარაკი. გავუხდათ ახალგაზრდასავით. ვისაც სექსუალური ფუნქცია აღარ ჰქონდა რამდენიმე წლის მანძილზე აღუდგა სექსუალური ფუნქცია. თმის საფარველი და თმა მოუვიდა. კანი გადაეჭიმათ, ესე იგი, ნაოჭებმა ალაგდა და გაქრა და კიდევ ბევრი სხვა ფაქტორები და დაშოკილები იყვნენ, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია. თუმცა რადგან სინთეზური იყო ტელომერაზა, იმდენად ეფექტური არ იყო და თანაც ძალიან ძვირი იღდა. ტომ აუერმა ამდენი წლის მანძილზე იმუშავა და პირველი ადამიანი და ერთადერთი კომპანია, რომელმაც შექმნა ნატურალური ინგრედიენტებიდან ტელომერაზა, რომელშიც ამავე დროს ტელომერაზამ უფრო კარგად იმუშაოს, ჭირდება ანტიოქსიდანტები, ჭირდება გაუჯერებელი ცხიმოვანი მჟავები და პლუს რესვერატროლი იმისთვის, რომ ამის შემცირების პროცესი შემცირდეს. და ეს ყველაფერი ერთ პროდუქტში მოათავსა და საქართველოს ტერიტორიაზე ერთი თვის დოზა, თუ თქვენ ხართ 30-დან 40 წლამდე, ღირს $159. თუ ხართ ჩემსავით 50-დან 50 წლამდე, დღეში ჭირდება $2 წელი. ანუ ეს არის $300.
მაგრამ არა 24,000 დოლარი ხდებით, ხო? და ასეთი პროდუქტი არსებობს. და ეს პროდუქტი ჩვენ გვაქვს და გვიდევს საზღვარში. არის მაგარი? ასე რომ ძალიან გეჭვებოდათ რომ არაო, მაგრამ ესე იგი ხა ავწიოთ ცოტა პლან 90-ს გავხსნეთ? არა არის, კარგი. შემდეგი პროდუქტი როგორც გითხარით, ეს არის ეთერნიტი. ძირითადი კომპონენტი, რომელსაც ქვია რესვერატროლი, რომელიც გარდა იმისა, რომ ანელებს დაბერების პროცესს და ანელებს ტელომერას და შეჭმუხნის და შემცირების პროცესს, ამავე დროს უნიკალური პროდუქტია. მისი მოლეკულა ერითროციტზე 4-ჯერ უფრო მცირეა ზომაში. ამიტომ უნიკალური ეფექტი აქვს როგორც ანტიაგრეგანტს, ამიტომ პატარა თრომბები, შევიწროებების სიძაბლობის, ვისაც აქ კარგად მუშაობს. ამავე დროს გამოვა დიდი რაოდენობით ხოლესტერინი და ცხიმი ორგანიზმიდან. ამიტომ კარგად მუშაობს გულსიზრდეთა დაავადებებისთვის და ზედმეტი ჭარბი დასაგვირებლად. ეფექტურია და ძალიან მაგრა ებრძვის ვირუსულ ინფექციებს და ძალიან კაია მათ შორის შიცის დროსაც კი იმაზე გავალაპარაკო ჰერპესი და ჰეპატიტები და ასე შემდეგ. ძალიან ეფექტურია როგორც ანტისიმსივნური საშუალება, იმიტომ რომ სიმსივნის ქსოვილს უკარგავს გამრავლების და წინწასვლის პროცესს, ანუ არის ონკოსტატიკი. უნიკალური პროდუქტია რა, ამავე დროს მასში შედის კიდევ სხვა ისინი რა ქვია, სხვა ინგრედიენტები ხედავთ ხო? და უნიკალური პროდუქტია, იმიტომ რომ მისი ძირითადი ნედლეული ზადება ეს პროდუქტი, ეს არის საფერავი ჯიშის პროდუქტი. ეს ყველაფერი თომაურაც გაუჩნდა იქიდან, როდესაც ილინოისის უნივერსიტეტმა აღმოაჩინა ფრანგული პარადოქსი, შეიძლება ბუქში ნახოთ და 3000-მდე შრომა ჩაატარა ამ ინგრედიენტზე რესვერატროლზე, მაგრამ იყო ერთი პრობლემა. რესვერატროლის მოლეკულა არის არასტაბილური, ძალიან სწრაფად იშლება სინათლეზე და ჟანგბადზე, ამიტომ იწევს დიდი რაოდენობით საფერავის დალევა, ხო? ეს არის რაღაც 274 ჭიქა უნდა დალევოთ დღეში, რომ ეფექტი მიიღოს უფასო. ეს რაღაც 50 ლიტრამდე საფერავი. თუ არ შეგიძლიათ ამდენი საფერავის დალევა, შეგიძლიათ 22 მილილიტრი, 22-დან 25 მილლილიტრამდე, ეს არის კონცენტრატი, კონცენტრირებული ეთერნიტი მიიღოთ დღეში ერთხელ და იგივე ეფექტს მიიღებთ, ხო? რამდენი ხნის განმავლობაში უნდა მიიღოთ თქვათ ეს პროცესი? ანუ თქვენ შემთხვევაში უახლოესი 90 წელი. შემთხვევაში ცოტა მეტი, იმიტომ რომ ეს ცოტა მეტად მანამ სანამ სვავთ, ეფექტი გააქვს. ესე იგი, ეგ იცით როგორი კითხვა. აი საჭმელი რამდენი ხანი უნდა ჭამო? მანამ სანამ გშია. საბებს იმიტომ ჭამთ, რომ თქვენ ორგანიზმში მოხდეს რეგენერაცია, ენერგეტიკული პროცესები მისწროებოდ აქტიური, შეძლო ცხოვრება, გაღვიძება, დაძინება და კიდევ სხვა რაღაცებს არ მოყვები, ხო? ანუ საკვები ამიტომ ჭირდება. იგივე არის ორგანიზმის რო აღგენითი პროცესი მოხდეს, ეს ყველაფერი მუშაობდეს, მაგრამ სანამ მიიღებთ ამ ყველაფერს იღებთ, ხო? ანუ იგივე არა, მანქანაში ბენზინი რა სიჭირით უნდა ასხათ, ან როდამდე უნდა ასხათ. მაგრამ სანამ აპირებს იაროს, ხო? ხო, მე ამ პროდუქტს ვსვავ 2010 წლის 17 ივლისიდან. გაუჩერებ ყოველ დღე. უფრო მეტის დეეჩემი 82-ის გახდება ივლისში. და დეეჩემს ვასვევს უერთაო, დიაბეტი აქვს, 34 წელია ინსულინ დამოკიდებული დიაბეტი აქვს. ისე ინფარქტი გადატანილი, სტენტირება გაკეთებული, ფარისებრი ჯირკვალი ამოღებულია, თუ ბევრი კიდე სხვა პრობლემა. ესე იგი შაქარი რო 180-190-ზე ქვემოთ არასდროს არ ჩამოსვლია, რას ეთერნიტის მიცემა დაუწყო 94 აქვს, ხან 76. და ესე იგი ინსულინის აგლებს და აგლებს. იმ დღესაც რაღაცა ოფრიც ამოვიდაო და კიდევ ვერ მივხვდიო და კიდევ უნდა დავაკლო. აი ამას აკეთებს ეთერნიტი, უნიკალური პროდუქტია. რატო? იმიტომ რომ ცირკულაცია აღადგინა ხო მანტრიაში და ორგანიზმი ეთქო დაიწყო მას თავის ინსულინის ცოტა მაინც გამოყოფა. ხდები ძალიან საინტერესოა. სულ ერთად ვასმე. ანუ რამდენი ხანი უნდა დალიოთ, თქვენ გადაწყვეტეთ. რასაპირებთ? ესე რამდენი ხანი აპირებთ მაღაზიაზე დაუწყებთ. დღესაც ბარაფზე და თქვენ. კი, შარშა ორი თვე აგარაგზე იყო და 700 კვადრატული თვითონ ხელით გადაბარა ნიჭი. 700 კვადრატი, 750 უკაცრავად, 750 კვადრატი. სტიმულირებასაც იწევს, ანუ ორგანიზმს და ანუ კაი, დამიჯერეთ, მართლა კაი. პირველად რომ დავიარე, რომ ჩამოვიდა 2010-ის 17 ივლისს დავიწყეთ იმის გაყიდვა საქართველოში და პირველი მე ავიღე, სანამ მე შევთავაზებ, ვერადოს ვერ ვთავაზობ სხვას, სანამ მე თვითონ არ მეცოდება რა ეფექტი. რომ დავლიე, პირველი ორი ღამე ვერ დავიძინე, იმდენი ენერგია მქონდა, რა მექნა არ ვიცოდი, მთელი ღამე დავდიოდი. მე მივხვდი რაღაცა ზუსტად არ შემისაკეთე, რომ დავარო. არა, სპეციალური ორდრიანი ეფექტი იყო და მე რომ მივეჩვიე და დავშვიდდი, მე პრობლემა არ არის. სამაგერად ენერგია მაქვს, ემოცია მაქვს, პრობლემა არ აქვს. ესეთ რაღაცებს უძლებ დამეჯერეთ, თქვენ შეიძლება ვერ გავუწევთ.
შემდეგი პროდუქტი, ესეც უნიკალური პროდუქტია და მე გეტყვით, რომ დღეს კაცობრიობამ დაადასტურა და აღიარა. რომ ეს მოსნეულია, ქვია ლიმუმოიუ, ესე ქვია ამ მოსნეულს, იზრდება ოკეანის კერზე. საკმაოდ ღრმად არის ოკეანეში, მიუხედავად ამისა, უკვე 1000 წლეულებია ჩინელები, იაპონელები ყვინთავდნენ ამისთვის, როგორც მარგალიტისთვის, ამისთვის ამოხონდათ და ეს ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ლალი. კიდევ ერთხელ და მაშინ დაგატოვებინეთ. ითვლება, რომ ყველაზე ძლიერ მოქმედი იმუნომოდულატორი, ანუ პროდუქტი, რომელსაც შეუძლია იმუნური სისტემის გაძლიერება, სამივე სახის იმუნიტეტს. მაშინ შედის ისეთი ინგრედიენტი, რომელსაც ქვია ფუკოიდანი, რომელსაც ისეთი რაღაცები უწერია მე ინტერნეტში რომ ნახე, რომ ესე იგი ბოლოს მეგონა რომ რაღაცა ვარქოთ, მაგრამ ენციკლოპედიაში ვკითხულობ და კიდე გადავიჯერე. უნიკალური პროდუქტია და რა შეუძლია ხედავთ, მაგრამ ყველაზე მთავარი რომ სხვადასხვა ჯიშის სხვადასხვა ტერიტორიებზე გაზრდილ ლიმუმოიუს აქვს ფუკოიდანი U, F და G ფორმა. ანუ ყველა თავისებურად მოქმედებს ჩვენ ორგანიზმზე კარგად და ამითავად ამაყები რომ ჩვენ კომპანიას აქვს სამივე სახის ფუკოიდანი თავის პროდუქტში. პლუს ფუკოიდანი შედის რესვერატროლის ცოტა რაოდენობით და ყველაზე საინტერესო რა არის? თავისი იმუნომოდულაციური კოეფიციენტი ის დღეს დედამიწაზე არსებულ ყველა იმუნომოდულატორს აღემატება მკვეთრად. აი მაგალითად არის ესეთი პროდუქტი, ესეთი სცენარე, ქვია ნონი, თუ გაგიგიათ, იზრდება ჰავაის კუნძულებზე, ნუ ორ ადგილას ხდება დედამიწაზე ჰავაის კუნძულებზე იზრდება, კაი ხარისხის არის. მისი იმუნომოდულაციური კოეფიციენტი 151 ერთეული. ამ პროდუქტის, ფუკოიდანის და ჩვენი პროდუქტის იმუნომოდულაციური კოეფიციენტი 940 აღემატება. წარმოიდგინეთ, რამდენად ძლიერია იმაზე, ხო? ანუ პროდუქტი, რომელიც შეიძლება გამოიყენოს ნებისმიერი პროცესების დროს, ანთებითი, სიმსივნური, მათ შორის კეთილთვისებიანი სიმსივნე, მასტოპათიები, ფიბრომები და ასე შემდეგ ძალიან ეფექტურია. ამავე დროს სიცხის დამწები ეფექტია, ოდნავ ტკივილგამაყუჩებელი ეფექტიც აქვს და ასე შემდეგ. უნიკალური პროდუქტია. მე გეტყვით, რომ ამასაც უერთავად ვსვავთ. ამ პროდუქტზე უზარმაზარი გადაცემა იყო რამდენიმეჯერ National Geographic-ზე და თქვენ შეგიძლიათ თვითონ გამოიკვლიოთ და მოიძიოთ ეს გადაცემა და უყუროთ რეებს ლაპარაკობენ. იქ რო იმას რომ მოусვით საერთოდ აიშევს. ყველაზე მაგრად. ძალიან სერიოზული პროდუქტი და ამიტომ ესე იგი ძველი 1000-კიანი სიმდეო მოგითხრობთ ხო ყველაფერს. იმიტომ რომ დამერეთა მინდა ლაპარაკობ ახალგაზრდა არ მინდა რომ ვიქო. არა ეხლა მაფერსებამდე მეც არ მინდა რომ ჩავიდე რა თქმა უნდა ეხლა ვირჩევნის დაშობაში გავჩერდე მაგრამ კარგი თქვენი გადასაწყვეტია შემდეგი პროდუქტი მე მიმაჩნია ასევე ძალიან საინტერესო და ამასაც მე მთელი ოჯახის წევრებს ვაძლევ მათ შორის მე ვსვავ და ეჩემსაც ეს არის პროდუქტი რომელსაც ანალოგია არ აქვს იცით რომ დღეს პროდუქტებში თითქმის აღარ არის მიკროელემენტები ამინომჟავები ხო ფერმენტები და ასე შემდეგ ის გამოფიტულია დედამიწას 5 მილიარდზე მეტი გამოყვება არ შეუძლია ეს პროდუქტი საინტერესოა იმით რომ რო იცოდეთ ყოველივე თქვენთაგანს დღეში ჭირდება 86 მიკროელემენტი აქედან 74 არის შეუცვლელი ანუ რომელიც დეფიციტი იწვევს სერიოზულ პრობლემებს მაგალითად რომ მიხვდეთ რაზეა ლაპარაკი ესე სტატისტიკას მოგიყვანს ერთი საუკუნის წინ 1900 წელს იმისთვის რომ ქალბატონს მიეღო დღიური დოზა რკინის 1/74-დან 1/86-დან 1/1-ზე ლაპარაკი იმიტომ რომ ქალებში გარდა იმისა რომ ჰემოგლობინი ჭირდება ქალებს უფრო მეტი იცით რომ მენსტრუალური ციკლი აქვს ქალებს ამიტომ ეს კარგავენ ყოველთვე გარდა ამისა ქალებში თმის სვენის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი არის რკინის ნაკლები და იმის რომ ქალს 1900 წელს მიეღო დღიური დოზა რკინის სხვა არაფერს არ შეჭამდა ორი წელი ვაშლი იყო საკმარისი როგორ ფიქრობ დღევანდელმა ქალმა რომ იგივე რაოდენობის რკინა მიიღოს რამდენი ვაშლი უნდა შეჭამოს ვიცით გაჩვენე 5 წელი ვაშლი 1 კილო შეიძლება ახლა გაიზარდე მაინც არ შეიძლება სამეჯო არ გიქნო არ მოშტა იგივე რაოდენობის რკინა რომ მიიღოთ 10 კილოგრამამდე ვაშლი უნდა ჭამოთ არაც გორში გაზრდილი იმიტომ რომ შეჭამე ყოველ დღე აი მაგალითისთვის სელენი რომ მიიღოთ დღიური დოზა სელენი უნდა შეჭამოთ 42 წლის სიმინდი შეჭამთ დღეში და აღარ დავიწყებ ამ ყველაფრის მოყოლას ეს არის
კატასტროფა ის რომ დღეს დეფიციტში იმყოფებით და ვიმყოფებით ყოველ ჩვენთაგან. იმაზე უკვე აღარა ლაპარაკობს გენმოდიფიცირებული ჭამს და ჰაერიაში, ხო? საერთოდ პლუს ქიმიკატები, რომელიც კიდევ უარეშობა. ეს პროდუქტი რითია საინტერესო რომ მზადდება იუტა შტატში ამუშრალი ბონევერის ფსკერისგან იფრიკება ეს ფსკერიდან ნატურალური მიკროელემენტებია შიგნით პლუს სრული კომპლექტი ნატურალური ვიტამინების და 40 ბუნებაში არსებული ანტიოქსიდანტი. Ვინც არ იცით რა არის ანტიოქსიდანტი, ეს არის ის ნივთიერება, რომელიც ბლოკავს თავისუფალ რადიკალებს ორგანიზმში და გვაცილებს ისეთ სახიფათო დაავადებებს, როგორც არის ინსულინი და კიდევ სხვა ბევრი რა. ხედავთ ხო ანტიოქსიდანტები და ეს პროდუქტები და ვიტამინები რა პროდუქტებისგან მზადდება. უფრო მეტიც კომპანია ამ პროდუქტებს ხალხსოფერლებში ყიდულობს. იქ სადაც ის პროდუქტი ყველაზე უფრო ხარისხიანია. აი მე ვიყავი დაშოკილი, როცა გამიგეროს დაფილოს და მის თესტს ყიდულობს კომპანია უნგრეთში. ხო ძალიან საინტერესოა. ამიტომაც არის ძარჭვიანი ადამიანია. მართალია ეს პროდუქტი ძვირი ის ღირსადაც $90 ეკვივალენტი, მაგრამ იცით რომ მას ანალოგია საერთოდ სამყაროში არ აქვს. გარდა ამისა, როგორც გითხარით, ეს არის 74 უნიკალური მიკროელემენტი, რომელიც მიიღება აი ფსკერისგან, რომელსაც ფიქავენ, როგორც გითხარით. ხო? და ეს 74 მიკროელემენტი იღებს როგორც მინიმუმ 2000 პროცესში თქვენ ორგანიზმში, იმის თუ თქვენი პროცესები 2000-მდე პროცესის ხუთას უნდა ჩატარდეს ორგანიზმში. და ვიცად იწება პრობლემები. აი ესეთი უნიკალური პროდუქტი. რაც იძახის სამუელ ეპშტეინი. იცოდეთ, ყველაზე დიდი ღიფათიო თქვენ აბაზანის ოთახში. ყველაზე მეტი ქიმია, ყველაზე მეტი ტოქსინი არის თქვენი აბაზანის ოთახში. ქალების შემთხვევაში თქვენი ტოქსინები 200-ჯერ უფრო მეტია, უკაცრავად 200-ით უფრო მეტია, ვიდრე მამაკაცის ტოქსინები. იმიტომ რომ დეკორატიულ კოსმეტიკაში იმ 900-მდე ინგრედიენტიდან 894 ინგრედიენტია, რომლის გამოყენება ცოცხალ ადამიანებზე არ შეიძლება, 120 მარტო დეკორატიულ კოსმეტიკაში შედის. იმ 884-დან 50 განსაკუთრებით სახიფათოა, რომელიც გარანტირებულად იწვევს სიმსივნეს. ეს მონაცემები გადაწერეთ და შეამოწმეთ თქვენი პირადი ჰიგიენის და კოსმეტიკური საშუალებები. თუ რომელიმე მათგანს მაინც ერთს მაინც იპოვეთ თქვენ პროდუქტში, გადაავალეთ. დამიჯერეთ. ეს რაც სამუელ ეპშტეინი და სიმსივნის პროვინციის კოალიცია იძახის, ხო, რაც შეეხება ჩვენ პრეზიდენტს ტომას მაუერს ის იძახის. თავარი ის კი არ არისო პროდუქტებში რა ინგრედიენტები შედისო. თავარი ისე რა არ შედისო, ჩვენ პროდუქტებში არც ერთი მათგანი არ შედის. ეს არის ამ თვალსაზრისით უნიკალური კომპანია, რომელიც პროდუქციაში არ შედის არც ერთი სახიფათო ინგრედიენტი. კომპანია იძახის, რომ 90% თქვენი უსაფრთხოებისა დამოკიდებულია გარე პირობებზე. ანუ პირადი ჰიგიენის და კოსმეტიკურ საშუალებებზე. მხოლოდ 10%-ია დამოკიდებული იმაზე, რასაც ქვია ბუნება, ეკოლოგია, საკვები და ასე შემდეგ. თუმცა იმ 10%-ზეც კომპანიას შეუძლია ზემოქმედება თავის ბალახეობის პროდუქტებით, ხო? ეს არის ძალიან საინტერესო. პლუს კიდევ ერთი დიდი რამ, რაც ჩვენ კომპანიას აქვს მხოლოდ და მხოლოდ დედამიწის ზურგზე. აღმოჩნდა, რომ ძალიან ხშირად თვითონ პროდუქტი, რომელიც ასხია ჭურჭელში, ბოთლში, შამპუნი, საფონი, კბილის პასტა, შეიძლება იმდენად დიდი ხიფათს არ წარმოადგენდეს, რამდენადაც ის ჭურჭელი, რომელშიც ის ასხია. იმიტომ რომ ყველა პლასმაში, ალბათ მეღვინები ვის ყავთ ოჯახში, მამა, ძმა, ვისაც უყვარს, მე რომ დაიგეთ პლასმაში დიდხანს არ დადო, გემოს იცვლის. რის ხარჯზე იცვლის, რატომ წარდება? ყველა პლასმაში, საკვე პლასმაშია ლაპარაკი, ისე ტექნიკურზე აღარ არის ლაპარაკი. შედის ისეთი სახიფათო ინგრედიენტი, როგორც არის ფტალატები. არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ტოქსინი, ძლიერი კანცეროგენი. და როგორც კი ჭურჭელში რაღაცას ასხავთ, ეს ფტალატი ჭურჭელიდან, ბოთლიდან გამოდის და ხდება იმაში, რაც შიგნით ასხია. ერთადერთი კომპანია დედამიწის ზურგზე, რომელიც არ იყენებს პლასმასს და იყენებს ცელულოზას ნატურალურ, ყველა ჭურჭელი, რასაც ჩვენი კომპანია უშვებს, ეს არ არის პლასმასი, ეს არის ნატურალური ცელულოზა. მე თუ გინდათ რომ გაგითავდებათ რაღაცა დაწვით, ეცნით წავიდეთ, ნახეთ თეთრად იქნება, ხო? ეს არის ერთადერთი კომპანია, რომელიც გარდა იმისა, რომ უნიკალურ პროდუქციას და უსაფრთხოს უშვებს, ჭურჭელის უსაფრთხოა. და ვერავინ დაიკვეხნის ჩვენს გარდა, იმიტომ რომ არავინ არ ხარჯავს ძვირადღირებულ ცელულოზას ჭურჭელში ფულს. ხდებით? ჩვენი ერთ-ერთი უნიკალური პროდუქტი, ბრენდი, რომელსაც ასევე ანალოგია არ აქვს, ეს არის ერთადერთი Slender Fox-ი კამფეტი ჯობზე, რომელსაც შეუძლია თქვენი წონაში კლების პროცესში მიიღოს მონაწილეობა. გარდა იმისა, რომ წვავს ცხიმებს, უბრალოდ ცხიმებთან შედის რეაქციაში, ის რაც ჩალაგებული აქვს ორგანიზმში,
ახდენს მის ემულგირებას, ანუ აკაფებას, არბილებს, თხემო ნახევარ კომანდობაში გადაყავს, შემდეგ დააყოლებს წყალს და ის გამოყავს ორგანიზმიდან. გარდა ამისა, მას აქვს უნარი, რომ ხოლესტერინი გამოდევნოს თქვენი ორგანიზმიდან და დაგიცვათ გულსიზავთა დაავადებების სტადიები. საქართველოს მონაცემებით ყოველი 5 ადამიანიდან 3-ს ემართება გულსიზავთა დაავადება. ყოველ 5 მოქალაქიდან, საქართველოს მოქალაქიდან 3-ს ემართება გულსიზავთა დაავადებას. ინფარქტი, ინსულტი და კიდევ სხვა პრობლემები. მათ შორის მამაკაცებში პოტენციის პრობლემების ძირითადი მიზეზი 80%-ში ეს არის ხოლესტერინის სიჭარბე. იცით მამაკაცი ერექცია, სექსუალური ფუნქცია დამოკიდებული სისხლის მოქცევაზე. ძალიან ხშირია მოდიან ახალგაზრდა მამაკაცები ჩემთან კონსულტაციებზე, სულ ერთდროულად პრობლემები. მივცემ ეთერნიტის, მივცემ სპექტრამას, ომეგა-3-ს, მივცემ ამ კამფეტს და იცოცხლე. პირველი ეფექტი ამ კამფეტის ნაცნობი შეხვდა ბათუმში და მეუბნება რომ ბიჭო გუშინო ისეთი მაგარი ხალი მყავდა და ვერაფერი ვერ ვქენი გადარეული ვარ შევწყვი მომენტი თავი რა დავის თავი მოვიკლავ. და მანქანაში მეყარა 3 წელი კამფეტი მივეცი, მე ვთქვა დღესვე 3 ორი გამოიყენებ. ესე იგი, 2 დღის მერე მირეკავდა კვირის ტელეფონში. ეგ კამფეტი მინდა და ბევრი და 4 პაჭკა აიღო რო იცო. მარტო კამფეტი, ეფექტი მიიღო მეორე დღესვე. და ესე იგი, ესეთი მაგარი ხალი ისე მაგრაო, ყველაფერი პრობლემა აღარ ამაყო და კამფეტი და 4 პაჭკა აიღო ეგრევე. რამდენიც არ უნდა იცინოთ ფაქტის სახეზე. მზადდება კაქტუსისგან, რომელიც იზრდება კენიაში, ქვია ოპუნცია და უნარია გაესეთი ცხიმების დაბლობის და გამოტანის. ამავე დროს მადას აქვეითებს და შეუძლია ძალიან საინტერესოა მე თუ გიწევ кейფში და იმისი გამოიყენებ, როცა ცხიმი ხდება კუჩი, ესე გორგოლავდება იმასთან ერთად და იღებს ეს კონგლომერატ ჟელეს ფორმის და ცხიმი აღარ გადადის ორგანიზმში. უნიკალური ბრენდია. გეტყვით რომ ასეთი კამფეტი არავის არ აქვს სოფლიოში ჩვენს გარდა. ძალიან უყვარს ბრიტნი სპირს. სულ ამით დადის სუთანა რო იცოდეთ და უფრო მეტიც შეუკვეთა სპეციალური და შეკვეთის მერე გავუშვით Tom Mower's-ს და ხან სისელსაც გაღიგვა შესაძლოა. სისელს რა თქმა უნდა ჩვეულებრივია და ბრიტნი სპირს აქ $10,000 ღირებული ესეთი ტარი, რომელშიც ჩაარჩობს ამ კამფეტს ხოლმე ჯონსია და ხელი არ დაესვაროს. ხო და ბრილიანტის ფლები აქვს ამ იმაზე ბრიტნი სპირს და იმითი იმაშობა ხოლმე ლოკავს ბრიტნი სპირსი რო იცოდეთ და კიდევ ბევრი ცნობილი ადამიანი იყენებს ამ კამფეტს. და გაინტერესებს ჩემი ძილ გამოიყენოთ. ამავე დროს კომპანიას აქვს უნიკალური სისტემა გარდა კამფეტისა კიდევ წონის კორექციის და ბევრი ფაქტორი, ბევრი პროდუქტი, როგორიც არის ტრანსფიგურე, თერმოჩერჯი, რომელიც ცოტა დაუჭა სამწუხაროდ და მეტი კომპანია აღარ გამოუშვებს, იმიტომ რომ ძვირის ძალიან და არარენტაბელურია. ეს არის აქსელერატორი, დასალევი. ეს არის სპეციალური ცელულიტის დასაცვავი კრემი, რეკურვე სლიმინგ კრემი ესე ქვია, ანუ სლიმინგ გასათხელებელი, როცა რაღაც ადგილები არ მოგწონთ და კიდათ იქ დაიქმოთ ეს ცხიმები, ცელულიტი გამოიტანოთ, არის სპეციალური კრემი. კამფეტზე გითხარით, ეს არის ახალი პროდუქტი, სისელინი, რომელიც ჩამოდის თუ არა, თავდება 2 წელი იყო უში დარჩენილი, თუ დღეს ვერ გაიტანა. ძალიან მაგარი ფორმულა, ხვნილია, რომელიც შეგიძლიათ ოქტენის სახით, სითხის სახით გამოიყენოთ, ან მუსი გააკეთოთ და ამან ესეც საკმაოდ ძლიერ წონის კლების ეფექტს გაძლევს. 930 გრამია, პოლოფში ძალიან ბევრია და პლუს ესეთი სპეციალური ენერგეტიკული სასმელი, როგორც მე მაქვს. ეს არის 0.3 მილilitrიანი ბოთლი, ეს არის 500 მილilitrიანი, მაგრამ ეს იმ თვალსაზრისით არის ამისგან განსხვავებული, ამას შედის ესეთი ინგრედიენტები, რომელიც წონის კლების და ხოლესტერინის გამოყოფის ეფექტს აძლიერებს და გარდა ამისა, ამისგან განსხვავებით შედის B ჯგუფის ყველა ვიტამინი და ქალებისთვის განსაკუთრებით სასიამოვნოა. თუმცა კაცებისთვის შეიძლება თუ წონის კლების პროდუქტი. ესე იგი პროგრამაში გიდათ რომ ეფექტი გაიძლიერება. რაც შეიძლება ამას თუნდაც მოგიპოვეთ. ამავე დროს ამაში შედის აგავა, შედის რესვერატორი, ძალიან საინტერესო ფორმულაა. მაშსადამე ეს პროდუქტი იმის გამო რომ გარდა ამ ნატურალურ ინგრედიენტებისა შეიცავს ქსილიც, არ შეიცავს შაქარს, მისი გამოყენება შეუძლიათ ბავშვებსაც, დიაბეტიკებსაც და ნებისმიერ ადამიანს, ვისაც უნდა ამ პრობლემის ხორცი. თუ კომპანიას აქვს საკმაოდ ძლიერი და საინტერესო პროდუქტები და მე უბრალოდ ამ პრეზენტაციას ახლა მე დავაქართულებ გუშინ ბოლომდე და ამიტომ ვისაც გინდა თანაშრომლებს ფლეშკები გადაგიწერთ და უკვე ამ პროდუქტებზე თქვენ შეგიძლიათ თქვენთან ისაუბროთ და ელაპარაკოთ თქვენ მომხმარებელს და აუხსნათ რომელი პროდუქტი რას აკეთებს, ზოგადად ჩამოთვლილია ყველაფერი და რისგან შედგება და რას აკეთებს. მე ამიტომ ამაზე უკვე დროს აღარ დავკარგავ. ხო?
მე ვილაპარაკებ უფრო ახალ პროდუქტებზე, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ თქვენ ეს უფრო გაინტერესებთ, ხო? ნუ აქვე გეტყვით რომ ჩვენი კალციუმი რითი განსხვავდება ყველა სხვა კალციუმისგან, რომელიც იყიდება აფთიაქში, რომელიც აქვს სხვა კომპანიებს, იცით რომ ერთადერთი კომპანია, რომელიც უშვებს კალციუმს K2 ვიტამინთან ერთად. რატო? იმიტომ რომ ძვალსასროლ სისტემაში სის მოქცევა არის ძალიან ცუდი, არაადეკვატური, ძალიან წვრილი სიძალვებია და საერთოდ რასაც მიიღეთ ორგანიზმში ძვლამდე აღწევს 2%-ამდე, იცით? აი მიიღეთ 1 გრამი რაღაც პრეპარატი, წამალი. ძვალში მიდის იმ პრეპარატის 2%. და გარდა იმისა, რომ ისედაც 2% მიდის, როცა ყველაფერი ნორმაში გადის, როცა ხოლესტერინი მომატებული გაქვს, ის მოქცევა არაადეკვატურია. ქარცის თვითონი და ვედროები. არაფერი არ მევაძლო. ვითომეტეს თუ დისბაქტერიოზი გაქვს კიდე ხო საერთოდ კალცი არ გადადის ისში. K2 ვიტამინს უნარია რომ დიდი მადლობა დამიდასტურა ექიმათანაც რომ K2 ვიტამინს აქვს უნარი რომ ეს მიკროცირკულაცია სულ სიზარგოში მათ შორის ფარის ბადურაშიც აღადგინოს. ამიტომ ჩვენი კალცი ამ K2 ვიტამინთან ერთად უფრო ეფექტურია ვიდრე ჩვეულებრივი სხვა კალცი. თანაც არ არის სინთეზური. აფთიაქში რო ყიდულობთ არის სინთეზური. ეს არის ჩაკირული ზღვის წყალმცენარეების და მიღებული კალცი. მე მაგალითისთვის რომ ხა წინაზე არ მithქვამს და ეხლა გეტყვით რომ მიხვდეთ რას ნიშნავს არასინთეზური. ვიტამინი C და ვიტამინი E ალბათ ყველას გაგიგიათ ხო ესე? E და C ვიტამინი არის ანტიოქსიდანტი ამ მაგალითად და საკმაოდ საჭირო ვიტამინი მის გარეშე ჩვენი ორგანიზმი არ ფუნქციონირებს. ნატურალური E ვიტამინის ანტიოქსიდანტური კოეფიციენტი აქვს 1/1. C ვიტამინს აქვს 3 ერთეული. ნატურალურად. სპექტრამში შემოვალ 40 ანტიოქსიდანტს 920 ერთეული აქვს ანტიოქსიდანტური. სხვა გქონდა, მაგრამ ეს არ აგიდებ თავად. აფთიაქში რო იყიდება C და E ვიტამინი, ყველა არის სინთეზური. რას აკეთებს აფთიაქში ნაყიდი C და E ვიტამინი? თქვენ შარდს ხდის ზვირად ღირებულად. ანუ რასაც მიიღებთ ის გამოდის შარდით. ანუ თქვენი შარდი ხდება ფასიანი. იქამდე უფასიანი ხო? ხო, ზვირად ღირებული არ იყო. რატო? იმიტომ რომ ნატურალურ C ვიტამინში არის 7 მსგავსი მოლეკულა. ასე აგიხსენეთ ახლა ტერმინი არ დავიწყებ ლაპარაკს, თუ გაუგებარი არ იყოს. ნატურალურ E ვიტამინში არის 8 მოლეკულა. მსგავსი, რომელიც ქმნის იმ პროცესს და ახდენს იმას, რაც უნდა ერთად ყველა ორგანიზმში. ჯერჯერობით კასობრიობა მოახერხა სინთეზურად C და E ვიტამინში, რომელიც შექმნა და ყიდის აფთიაქში, მხოლოდ რამდენი მოლეკულის შექმნა? ვინ მეტყვის? აკა? 3. ჯერჯერობით ნებისმიერ ქვეყანაში ნაწარმოების C და E ვიტამინი შეიცავს 8-დან და 7-დან თითო მოლეკულას, რომელიც არაადეკვატურია ჩვენი ორგანიზმის, ჩვენი ორგანიზმი ვერ იყენებს მას. და ამიტომ გეუბნებით, ეს ვიტამინები, რომელსაც ყიდულობთ აფთიაქში, თქვენ შარდს ხდის ზვირად ღირებულ შარდად. და არაფერს არ აკეთებს სხვას, რო იცოდეთ. ამიტომ თუ იმე გინიშნავთ პოლივიტამინს, იმ ვიტამინს, ამ ვიტამინს და აფთიაქში ყიდულობთ, იცოდეთ თქვენ თავს ატყუებთ. და იქით რა ენაგულებთ, თუ კონსტანტის ხუღა დაუხადეთ და რა სიძოთ მე არ ფიქრობთ თავში მოხულია, ხო? ხვდებით რა არის საინტერესო, რატოა სპექტრამაცია საინტერესო? ეხლა თქვენ გადაწყვეტეთ. და ასევე კალცი, სინთეზური კალცი იგივეს არაფერს არ აკეთებს. თქვენ ორგანიზმში გარდა იმისა, რომ ორგანიზმს ატყუებთ. რაც შეეხება ომეგა-3-ს, ამაზეც მეწინაზე უკვე ვილაპარაკეთ, არ გავჩერდებით, თუ გაინტერესებთ, მე გადახედეთ ჩვენი ომეგა-3, რამდენად საინტერესოა და რამდენი სახის ნედეულისგან გზადდება, რაც ასე უნიკალური ხდის ამ პროდუქტს, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც მარტო ამ კომპანიასა, ჩვენი ომეგა-3 არ შეიცავს მერკურიუსს. მერკურის ეს არის ვერცხლის წყალი ქართულად. ანუ ეს არის სახიფათო ინგრედიენტი, მძიმე მეტალი, რომელიც ლაგდება ძვლის ტვინში, ღვიძლში, ელენთაში და იწვევს ლეიკოზებს, ლეიკემიებს, ძვლის ტვინის სიმსივნეებს და ეს არის ერთადერთი კომპანია, რომელიც წმინდავს ომეგა-3-ს ამ მძიმე მეტალისგან. ყველა სხვა კომპანიის იცოდეთ რომ არ არის გაწმენდილი და ომეგა-3-ს რო იღებთ, თან იღებთ ვერცხლის წყალს საკმაოდ დოზით. ამიტომაც არის იაპონიაში ძალიან ხშირია ლეიკოზები. იმიტომ რომ მათ უყვართ თევზეული შედის ომეგა-3, რომელიც მყარ კონტაქტშია ვერცხლის წყალსთან და იღებენ დიდი დოზები. ძალიან ჭკვიანები არიან, მაგრამ ძალიან ადვილად ემართებათ აი ესეთი ცუდი დაავადება, რომ იცოდეთ.
რომ მავრი ტრაბახობს, ყველა ერთადერთი ვის კომპანიის პროდუქტიც არ არის ვერცხლის წყალი. შემდეგი პროდუქტი ეს არის რენოვატორი და იმდენად კაი პროდუქტია, რომ გავითავდა, მაგრამ ჩამოგვივა მარჩი არ ინერვიულოთ, ეს არის პროდუქტი, რომელსაც შეუძლია შემაერთებელი ქსოვილის, საცრების, წესების და ბევრი კიდე სხვა რაღაცის აღდგენა. უნიკალური პროდუქტია. მაგრამ ეხლა გათავდა. მაგრამ ჩამოგვივა, არ ინერვიულოთ. კიდევ ერთი იმუნომოდულატორი, გარდა ფუკოიდონისა, რომელიც შეიცავს ფუკოიდანს, ეს არის ინფლუენსა. ინფლუენსაში შედის დაახლოებით 20-მდე ინგრედიენტი, ცნობილი იმუნომოდულატორი და ყველაზე მთავარი, ამ პროდუქტს გარდა იმისა, რომ იმუნურ სისტემაზე შეუძლია ფანტასტიკურად იმუშაოს და ზოგ შემთხვევაში ფუკოიდანსაც აჭარბებს თავის ეფექტურობით, გააჩნია რა პრობლემა ორგანიზმში, ამავე დროს ის ნაწილობრივ მუშაობს როგორც ანტიპარაზიტული და ანტიბაქტერიული საშუალება. შეიცავს ისე ძლიერ ინგრედიენტს, როგორც არის ლაქტოფერინი, რომელიც ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ინგრედიენტად, ძალიან ძლიერი ეფექტი აქვს ვირუსებზე. თუ ვინმეს გინდა ძლიერი ეფექტის და კაი ეფექტის მიღება, შეგიძლიათ ფუკოიდონი და ინფლუენსა ერთად გამოიყენოთ. რატო გჭირდებათ ინფლუენსა? ეხლა განახილეთ. ვისაც არ გაქვთ ნანახი საკუთარი თვალით მიკროსკოპის ქვეშ, როგორ გამოიყურებიან ბაქტერიები და პარაზიტები და ვირუსები, მე მინდა რომ ერთხელ მაინც ცხოვრებაში ნახოთ, რამდენად ღირს ამათი მოთმენა და დატოვება თქვენ ორგანიზმში და რამდენად ღირს მათი მოცილება, ხო? მე აღარ დავწერ რომელი არის, რომ ესენი განსაკუთრებით მოწონს ეს სამი ტიპი ძალიან კაი სახეა. ესენი ერთი ვაგინალურია, რომელიღაცა ეს არის ვაგინალური. დემოდექსის სპეში როგორი მასშტაბი? ის სხვა რომელსაც განახილეს სხვანაირი. დემოდექსი ყველა ადამიანს ხავს აბსოლუტურად. უბრალოდ დემოდექსი ხდება ვირულენტური და პარაზიტი და არასასურველი, როდესაც თითო თმის ძირთან 3-ზე მეტი ცალია. როდესაც იყენებთ იმ კრემს, რომელიც ზემოდან გიკეთებთ აპს, ქიმიურს და აიფათ გლიცერინის შემცველ ხელის კრემს, აი მაშინ იწყება გამრავლებაზე და თითო თმის ძირთან უკვე ყოველდღე 40-45 წელს და მაშინ უკვე ჰაერი ლაკოფრი და ექჩობიან მაგ თვალებიც აქვს და სუნთქავენ. ვაღარყოფთ ჰაერი ჩადიან უკვე თმის ღერში შიგნით და უკვე თქვენგან შეხვდებიან და იქ იწყება მერე თელი პრობლემები. დემოდექსი ისე ყველას ყავს. ეს არის საშუალო მაჩვენებელი 3 ცალი თითო თმის ძირთან დაახლოებით. აი ესეთი პროცენტი. აი ეს არის მაგალითად ის ბაქტერია, რომელიც იწვევს კუჭის წყლულს. ჰელიკობაქტერი, ხო გაგიგიათ? და კუჭის წყლულს უნალობენ, მას უკეთებენ, ამას უკეთებენ, ყველაფერი ამ ბაქტერიას არავინ არ ემზის და შესაბამისად წყლული არ იკურნება. თუმცა იცოდეთ რომ კუჭიზე თორმეჯოური კოჯა ნაწყავი წყლები იკურნება. ბოდი შილდზეც აღარ ვილაპარაკებს უნიკალური პროდუქტი, რომელსაც უჯრედებიდან შეუძლია მძიმე მეტალების, უკვე ჩალაგებული მძიმე მეტალების გამოყენება გარეთ და პლუს რადიაცია და ასე შემდეგ. და აი მივედით ახალ პროდუქტებზე, კიდევ ერთხელ ვისაც გაინტერესებს. ეს არის პროდუქტის ფლეშ, ეს არის ენერგეტიკული სასმელი. და აი იმისთვის რომ მივხვდეთ, ეს არის Red Bull-ი, XL-ი გაგიგიათ ალბათ ვსვავთ, ეს არის 0.8 ანუ 300 მილilitrიანი ილაში, რომელიც მზადდება სინთეზურად ორივე ისინი, პლუს შეიცავს კოფეის დიდი რაოდენობით, რომელიც არ არის სასარგებლო. ეს პროდუქტი არის აბსოლუტურად ნატურალური, შეიცავს რესვერატროლს განზრებულ წყალში, ანუ იგივე ეთერნიკის ცოტა რაოდენობით, შეიცავს აგავას წვენს, რომელიც ძალიან ეფექტურია, შეიცავს მიკროელემენტებს საკმაო რაოდენობით და შეიცავს ბროცეულის კონცენტრირებულ წვენს. უნიკალური ენერგეტიკული სასმელი და Red Bull-ის რაღაც 2 ლარი მაქსიმუმ 3 ლარი. ამიტომ მე ამბობ, რომ ჩემი ოჯახი რომ იცოდეთ, დედაჩემიც მათ შორის ილაზო დალებს ეთერეთის, მე დღის განმავლობაში ამას ვწვდავს. ენერგეტიკული სასმელია 1.5 ანუ 12 ბოთლი ერთად ვის სადღაც $63. რო გადაიტყვით $5 და 25 ცენტია თითო ბოთლის შეფერებული. როგორი არა აქვს. პროდუქტი რომელსაც ასევე არ აქვს ჯერ ბუნებაში ანალოგი. ხა რა გააკეთა თორმაულობა? იცოდა რა? რომ პროდუქტები უმეტესი უკვე რასაც თქვენ ყიდულობთ მაღაზიაში პურიდან დაწეული, ეს არის გენმოდიფიცირებული პროდუქტები, მაგრამ გენმოდიფიცირებული პროდუქტი სულ ჰაერზეც ვერ იზრდება, რაღაცა უნდა, ამიტომაც გენმოდიფიცირებულ პროდუქტებს ნიადაგში უშვებიან ქიმიურ სასუქებს, გაგიგიათ ალბათ ნიტრატები, ფოსფატები, ანუ ქიმია. და ამ ქიმიას ისურთავ და 2-3 მიკროელემენტით აკეთებს იმ სიმინცი, პურს, თავთავს და ასე შემდეგ, რომელსაც ჭირდება ბევრად მეტი, ხო? და ამის გამო ამ პროდუქტებში გარდა იმისა, რომ არ არის საჭირო მიკროელემენტები და ვიტამინები, შედის ძალიან ბევრი ქიმიური
ნივთიერებები, მათ შორის შესაწამლის საშუალებით პესტიციდები, ჰერბიციდები და ასე შემდეგ. შეიცავს პარაზიტებს, მატკვერცხებს და ასე შემდეგ. მომავალი მიხვდა რა, გარდა იმისა, რომ გენმოდიფიცირებულ პროდუქტს ვიღებ და ამ ხელას ზიანს ვაყენებ ჩვენ თავს, პლუს ამ ქიმიას კიდევ ვამატებ. და შეგვიძლია უნიკალური პროდუქტი. მას არ აქვს ანალოგია, გიხსნით, კიდევ თქო ჯერ კომპანიაზე არავის არც კი მსგავსი არ გაუკეთებია, არც გაუგია. კონცენტრირებული ესეთი სითხეა, ორგანიკ ლიზინგია. 2-3 ხუთს ჩაასხავთ ერთ ლიტრ წყალში და რო გარეცხოთ ხილს და ფოსფორს, მე ჩააწყობთ ამაში. 3-5 წუთი უნდა ეწყოს შიგნით. და ყველაფერი გამოაქვთ. მთელი ქიმიური საშუალებები, რაც კი რამე გამოაქვთ წყალში. მათ შორის კვერცხებს აცილებს, პარაფინსაც კი თუ პარაფინი აქ პროდუქტს აქ პარაფინში რო არ გაფუშტეს უცხოეთში აკეთებენ ეს პროდუქტს პარაფინში აღდგენთ, ხო? ყველაფერს აცილებს და თუ შეგიძლიათ აბსოლუტურად უსაფრთხო მიიღოთ პროდუქცია. შემდეგი პროდუქტი. ეს არის სუპრადეტოქსი. ეს პროდუქტი იმდენად ეფექტურია, იმდენად ძლიერია, რომ მისი გამოყენება შეიძლება 60 თვეში ერთხელ, არა უმეტეს 7 დღისა. 4-დან 7 დღეში. მას აწერია სქემა როგორ გამოიყენოს. ჭირდება 15 კაფსულა. ესე იგი, ეს არის იმ ადამიანებისთვის განსაკუთრებით დიდი პრობლემები აქვს კუჭნათლავის სისტემის. აქ უაღრესი შეკრულობა, რომლებიც 10 დღეში ერთხელ გადიან კუჭში. აქ ბევრი შლაკები, ბევრი რაღაც ფერდი, ნაგავი, დაგროვილი წმინდა ყველაფერს. გამოაქვს აბსოლუტურად ყველაფერი. და იმის გამო რომ ამდენად კარგად გამოაქვს ხსნის კუჭში ყველაფერი, ეს ide პრაქტიკულად ნაცვლად კუჭნათლავს რეცხავს ბოლომდე. ამის გამო მის გამოყენება შეიძლება 60 თვეში ერთხელ, არა უმეტეს 7 დღისა. ამიტომ შეიძლება 15 კაფსულა. ხო? და შემდეგი პროდუქტი ეს არის balance D. ეს არის ვინც იცით ჩვენი პროდუქტი ბალანსი, პროდუქტი რომელიც გამოიყენება კუჭნათლავის პრობლემების საწინააღმდეგოდ და გარდა ამისა ჩვეულებრივი ბალანსი. გამოიყენება როგორც ანტიპარაზიტული საშუალება, რომელიც გამოიყენება როგორც აბსორბენტი ძლიერი, ხო, რომ იწებებს ამ ტრავმებსაც, მათ შორის ტოქსინებს და ასე შემდეგ. balance D-ში ამოღებულია ის კომპონენტები, რომლებიც მუშაობენ როგორც ანტიპარაზიტული საშუალება. სამაგეროდ გაძლიერებულია მისი ეფექტი როგორც დისბაქტერიოზის საწინააღმდეგო საშუალება. და იცოდეთ, ვისაც შეკრულობა აქვს ფაღარათი, ძირითადი მიზეზი არის ხოლმე დისბაქტერიოზი. ვისაც ოსტეოპოროზია, ანუ კალციუმი აკლია ზვალში, იქაც მიზეზი არის დისბაქტერიოზი, იმიტომ რომ თუ დისბაქტერიოზზე კალციუმი არ გადადის სისხლში. ამ შემთხვევაში balance D უკეთესია, პლუს შეიცავს უჯრედის და შეიცავს ვიტამინ D-ს. ანუ დისბაქტერიოზის. დისბაქტერიოზის. გარდა ამისა, თუ ჩვეულებრივ ბალანსში არის 60 კაფსულა, ამაში არის 210 კაფსულა. ფაში პაულარი გვაქვს $89. ანუ ვისაც ეფექტი აი პლასტიკის უნდა balance D შეგიძლიათ გამოიყენოთ. განსაკუთრებით იმის გამო რომ შეიცავს უფრო მეტი რაოდენობით უჯრედის, იწვევს საკმაოდ დიდი რაოდენობით ხოლესტერინს და ცხიმებს. ამიტომ გახთომის სისტემაში ვისაც გინდათ რომ თან კუჭნათლავი დაერეგულიროთ, თან გახდეთ, balance D უფრო ეფექტურია. ბავშვებისაც შეიძლება. შემდეგი პროდუქტი, ხო? ძალიან მომეწონა ქართულად დაგიწერეთ. ხო, დაგეხმარება ისე ვიპოვნო ის. ხო, ის მოგიყევით წინა პრეზენტაციაზე? ქმარი რო იყო ექიმთან და ძმაკაცი რომ მოვიდეს თუნდაც არ მოგიყევი? ძმაკაცი მოვიდა კაც რა და გუშინ ექიმთან ვიყავეოდა რაღაცა დიაგნოზი მითხრაოდა. რა დიაგნოზი გითხრაოდა? ვიცავ ყავილის სახელიო როგორ არისო? იაო ამან ყარა იარაო. ენზელაო არაო, მიხაკიო არაო, ვარდიო, ვარდო, სომსეძახის. რა მითხრა ექიმა დიაგნოზიო? ხო? სომსეძახის ვიცენეს ყავილი დევიას. ვისაც ესე იგი ფიქრობთ რომ გაქვთ მეხსიერება ცოტა რაღაც ისე ვერ აგაქვთ რაღაცები გავიხსენებთ რაღაცებს ვერ იხსენებ ეს პროდუქტი არის უნიკალური განსაკუთრებით კარგი არის სტუდენტებისთვის ვინც აბარებს გამოსწრებს თუ ყავს შვილები რომლებიც აპირებენ გამოსწრებს ჯაბარებას ან უწევთ ისეთ სამსახურში მუშაობას რაც ბევრი უნდა იფიქრონ კომპიუტერთან მუშაობენ ან წარმოსახვა ჭირდება რაღაც ხატავენ ან რაღაცებს ქმნიან გარდა იმისა რომ მეხსიერებას აღადგენს წარმოსახვის უნდა საძლიერებს და მათ შორის აი უწერე კოგნიტიურ აზროვნებას აძლიერებს ძალიან მაგარი პროდუქტია. ასაკოვან ადამიანებში კიდე იცავს twins ასაკობრივი ცვლილებების და სკლეროზების, ათეროსკლეროზის გაძლიერებული მოქმედებისთვის. მასში შედის გინკობილობაც, ამიტომ twins-საც კარგად ყვებავს, ხო, რო იცოდე. ანუ გახოვნილებს ისევ იმასო რა, პრობლემა არ არის. ვისაც ეს პრობლემა გაქვს, შეგიძლიათ გამოიყენოთ კაფსულებშია. შეგიძლიათ დღეში დადოთ ორჯერ
ზოგ შემთხვევაში, როდესაც დიდი დაბერთ ვაფრი, შეიძლება პირველი კვირა დალიოთ 2 დილას 1 საათი. 120 კაფსულა საკმაოდ გაიწევს. შეიძლება, ну მოზაფერსაც შეიძლება, ძალიან კაფსულა იყოს. და ის პროდუქტი, რომლის გამოყენება მე დავიწყე, დღეს მე-5-ჯერ გამოვიყენე, მე-5 დღე არის და არა მარტო მე, არამედ ჩემმა თანამშრომლებმა, ბევრმა, მათ შორის ქალბატონებმაც და პირველი მე შემიძლია დალი შენ შემთხვევა მოყვე. ო დალი პირველი იყო დალი და ლამარა პირველებმა დაიწყეს, მე დალადო მე 2 დღის მერე დავიწყე ეს ყველაფერი. პირველი რაც უკვე დალი გუშინ აღნიშნა, ეს არის რომ თმა ხო დაეწყო რაღაცა თმასავი და მეც ვძნობ რაღაცა გამისკელდასავით, მაგრამ აქ ნიკალზე არ მომდიოდა, თმებიოდა, სულ იგრძნიდა, აი ეს რამდენი დღეა უკვე და თმა აღარ აქვს. ნუ რამდენი ხანია, ეს ყვირა, ხო? არასკერს არა იყო. უჩაბას? უჩაბას და ერთი კვირა. ახლა უბრალოდ რა არის? რა არის საინტერესო ამ პროდუქტში? გარდა იმისა, რომ აქაც არის შემთხვევა და ნუ ეხლა ხდებით რომ ჩვენი მომხმარებელი ამერიკელი და 100 წელი არ აინტერესებს ამ პროდუქტის ის არა ქვია რეკლამირება, ხო დაიწყო გამოყენება და ამას უფრო ეფექტი აღარ 8 დღეში ესეთი ეფექტი, ხო? მანამდე და 8 დღის მერე. მაგრამ ყველაზე მთავარი რა არის? მე აგიხსნით რას აკეთებს, იმიტომ რომ ბევრს მე ეწყება რომ აუ ეგეთების ამჯერა მეშინია და ასე შემდეგ. თანაც ტომაორმა ერთ-ერთი ბიზნესი რატომაც გამოუშვა დასაწყვეტებელი, ეს არ არის დასალებული, დაიწვეთო და თავში შეიზიო წყალში. მათ შორის შეიძლება ჭილის სულებში, ჭილებსაც ასკენებს და ასე შემდეგ, ხო? ყველაზე მთავარი რას აკეთებს ეს პროდუქტი, რომ მივხვდეთ რომ უსაფრთხოა. ქალებშიც და კაცებშიც თმისვენა იწყება მას შემდეგ, როდესაც ტესტოსტერონი, რომელიც ქალებსაც აქვს, ეს არის კაცის ჰორმონი, მაგრამ ქალებს იცით რომ კაცებს არის, კაცის და ქალის ჰორმონი, კაცის უფრო მეტი, ქალს პირიქით, ხო? ტესტოსტერონი თქვენს გაქვთ ყოველ ორგანოში ქალებს, მაგრამ აღმოჩნდა რომ ქიმიური შეტევის მერე, რაც ხდება პირადი ჰიგიენაზე კოსმეტიკური საშუალებებით, ხდება ჩვენ ორგანიზმში ესეთი ფერმენტის გაძლიერება და მისი აქტიურობის არასწორი გაძლიერება და გააქტიურება. ქვია 5-ალფა რედუქტაზა ესეთი ფერმენტი, რომელიც ჩვენ რეალურად ის არ გჭირდება, არ ვიყენებთ მიზინებულ მდგომარეობაში, მაგრამ ეს ქიმიური კომპონენტები აქტიურებენ მას და იწევს ეს ფერმენტი ჩვენ ორგანიზმში ნორმალური ჩვეულებრივი ტესტოსტერონის დიჰიდროტესტოსტერონის გარდაქმნას, რომელიც ჩვენ არ გჭირდება არც თქვენ და არც ჩვენ. და ქალებში იწევს თავიდან, სკალპიდან თმისვენას, ხოლო ტანზე თმიანობის მომატებას. ალბათ ბევრი პატარა გოგონები მყავს რამდენი დანახი, რომ აი ხელებზე თმიანე, წელზე, კერძზე, ხო, დვრილებზე და ასე შემდეგ, ხო, სახეზე. ანუ იწევს ამას. ხოლო მამაკაცებში გარდა იმისა, რომ თმისვენას იწევს ყველაზე დიდ ტიპს ხმის, დიჰიდროტესტოსტერონი ერთ-ერთი ძირითადი მისი ჭარბი ძირითადი მიზეზია პროსტატის ადენომის და პროსტატის სიმსივნის გამოწვევაში. ანუ ეს პროდუქტი რას აკეთებს? კანიდან შეზერვით შედის სისხლში, ქალებში ზედმეტმიანობას ამცირებს, ტანზე, თავზე ამოყავს თმა, მამაკაცებში ასევე თმა თავზე ამოყავს, მაგრამ ყველაზე მთავარი, დღეს მე დავადო ჩაყირობდით, ყველაზე მთავარი რომ პროსტატას იცავს ადენომისა და სიმსივნისგან. რადგანაც იცავს იმისგან შესაბამისად უნარჩუნებს მამაკაც ფუნქციას დიდხანს, არ აღგო არაფერი და იცით რომ მამაკაც მეორეული იქაა, ხო, ჯეროდის. და ამიტომ მნიშვნელოვანია. ამიტომ ეს პროდუქტი გარდა იმისა, რომ ჭხილებს და თმებს ეხმარება, მათ შორის წამწამებს, ვისაც ბლეფარიტიანი და წამწამების ფრივად, თვალში არ ჩაგივიდეთ, აი ეს წინზე დაიდეთ წვეთი და შეიძილეთ წამწამებში და უკვე ერთ კვირაში 10 დღეში წამწამები ამოვიდეს ესეთი პეპლედინით იქნებით და დათუნებთ, ხო? ესეთი კაი პროდუქტი. თუ ამ პროდუქტს მეგეწევთ რომ მართლა ანალოგია არა, ჯერჯერობით არც ფარმაცევტიკაში, ანუ ქიმიურ საშუალებებში, არც არაფარმაცევტიკაში არც ერთ კომპანიას მსგავსი პროდუქტი არ აქვს. ეს არის ტომ მაუერის თავიდან ბოლომდე მისი იდეების და მისი აღმოჩენა და ამიტომ ამ პროდუქტს ანალოგია საერთოდ არ აქვს. ამიტომ ეს არის ერთადერთი პროდუქტი, რომელიც ჩვენ გვაქვს მარტო, ანუ არის უნიკალური ბრენდი და ვამაყობთ და ვიყენებთ კიდევაც. მე სურათებზე გადავიღე, 10 დღეში კიდე გადავიღებ, მე კიდე 10 დღეში გადავიღებ და დაგიწყოთ ინტერნეტში განახებთ ჩემს კალებს. როგორ მდგომარეობაში იქნება ჯერჯერობით ვერ გეტყვით, მაგრამ უერთი რასაც ვთქვით, ეს როგორ იქნება? მასე სპანერი კონსისტენცია. ანუ ვისაც სად რამე ზედმეტად იმაგინას უდეში. არა. აი ეს მაგინაში. ეს არის როგორც პროფესიონალის ტრენდი. პროფესიონალის ტრენდი. აქ როისაც საფორცხვეზე მუშაობს ის უარის მეუთა რა. თვითონ ისი საწავიდეს მოკლედ რა. რას არის ფერმენტს ბლოკავს. ერთ-ერთი რაც აკეთებს ფერმენტის აქტიურობას აკვირდებს, ამიტომ დიჰიდროტესტოსტერონი აღარ წარმოიქმნება
და ამიტომ იმის ქმნიდან ზედმეტმიანობას განზე. როგორც აღარ ცვივა ეს. აი და არის მაგალითი. არა, მიშობა საერთოდ გამოწვევა. ყველა ვარიანტი ეფექტური. ნუ რა შეიძლება ახლა იმ სისტემას, რომელიც მეები და დღეს ცოტა უფრო ღრმად თქვა და განსაკუთრებით მამაკაცების გასაგონად და თუ ის მამაკაცები თქვენ ხავთ და ახარ ხავთ ეხლა და სხვა ადგილებში პრობლემის სახში ან სხვა ადგილას გადაეცით ჩემთან, რომ 3 და 8 მარტი ახლობენ. და მე არც ერთი ადამიანი არ იქნება წინააღმდეგი, რომ თქვენი სახე იყოს კიდევ უფრო ნაზი და სასიამოვნო, ხელს რომ მოგისმის მამაკაცი, იყოს ხავერდიანი. დამეჯერეთ, ამიტომ აყიდით ეს ჯობია 3 და 8 მარტს. თან ყვავილი უფრო იაფში გამოვა ეს არ არის, თქვენ უფრო ძვირი ხარჯები რა. ამიტომ გაიგრებები უთხარით ესე გავიგე 3 და 8 მარტი მოდის, რომ დედას ვარ ხო ვის დედა ხარ, ვის არა და ესე 8 მარტი მოდის და რაღაცა და ვის დედა ხარ, ოდი საჩუქარი, ვის არა და ერთნახევარი უნიკალური პროდუქტებია. დამეჯერეთ რა. ვინც ერთხელ მაინც გამოიყენეთ ამ პროდუქტებიდან რომელიმეს დამეჯერეთ მიხვდებით თურმე რა ყოფილა კანის მოვლის სისტემა და თურმე როგორი ყოფილა თქვენი კანის სინამდვილეში, რასაც ჯერ კიდევ ვერ ხედავთ. ერთხელ მაინც უბრალოდ სადაი მე დამეჯერეთ და თუ არ მოგეწონებათ ზაბლად ასრულებ ამ რაზეც მინდა. დამეჯერეთ ამას ვეღარ დაანებებ შეერთავს ისე უყურეთ რას აკეთებს ეს უნიკალური კრემი. გარდა იმისა, რომ მართლა სასწაულია იქ მეკანზე რომ ესე გავსინჯენ, მართლა სასწაულია ეფექტი და კონსისტენცია რა სასწაულია, გარდა ამისა ჭიმავს კანს და განსაკუთრებით მოწოთ ხოლმე ქალბატონებს აი ეს კისრის მოდუნებულიდან და მოჭუჭნული ხელისგან და მომჩვარებული საგზავე ჯირკვლები. ანუ მას შორის იმ კანსაც ჭიმავს და ცოტა რაღაც და ესეც ქალს საინტერესოს, ფულფილი ამ თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა, მაგრამ არ დაგავიწყეთ რომ ნებისმიერი კრემი უნდა გამოიყენოთ სკინდუმისთან ერთად, რომელსაც უფრო ღრმად შეყავს ყველა კრემი კანში, რომ ეფექტი იყოს მაქსიმალურად. ო, გამწმენდი და სკინდუმისტი არ დაგავიწყეთ, სარიელი კრემის ეფექტური არ არის. და მე მიმაჩნია, რომ ეს კრემი არის მართლა სასწაული და დამეჯერეთ, რომ ვისაც კი ქონია კლიმაქსი და კლიმაქტერული აიცუდი მოვლენები, ეს ალები, ნერვიულობა და რაღაცა აბსოლუტურად ყველაფერს ხდის. აი ამ შვიდებს თავს უკვე 2-3 დღეში. რაც შეეხება ახალგაზრდებში, როდესაც გვაქვს ყვითელი სხეულის ნაკლებობა და ქორწინჯრედი კარგად არ მუშაობდა, იმ შემთხვევაში ნიშნავს პროგესტერონი და იმ შემთხვევაშიც უშვილობის მიზეზი თუ არის ეს კრემი შვედის. ესეც შეიძლება და იქნება ხდება ორგანიზმში. ნუ რაც შეეხება ესე იგი ჩვენ ახალ, ჩვენი შამპუნი კონდიციონერი ვიცით ხო ძალიან მაგარია, მაგრამ ახალი შამპუნი კონდიციონერი, რომელსაც ქვია საფერის კონდიციონერი და საფერის შამპუნი, რომელიც კომპანიამ გამოუშვა, დაზიანებული, მშრალი, გრძელი და შეღებილი თმებისთვის. ვისაც გაინტერესებთ უფრო ზუსტად რას აკეთებს ეს შამპუნი, აგერ ჩვენი ლიდერი, მასტერი დისტრიბიუტორი თომა ყვეზერელი უკან ზის და ეს უკვე იყენებს ამ ორივეს და თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ და უშუალოდ გამოკითხოთ რა ნახა და ისეთებს მოგიყვება სასწაული, მაგრამ შამპუნი კონდიციონერი სუნი ქონდა, მთელი ორგანიზაცია ვიჯექი და სუნავდით ნარკომანები ვიქნებდეს, რომ იცოდეთ ძალიან მაგარია. ამაზე ოღონდ მოგიყვებათ ყველაფერს. რაც შეეხება პირის მოვლის სისტემაზეც ბევრს არ ვლაპარაკებ, ეს არის კბილის პასტა და ჩვენი საუბრები ტერმინატორი, ნუ 100-მდე გამოყენება შეიძლება ტერმინატორის და კბილის პასტისაც მათ შორის. ეს არის დამწუხრებები, ანთებითი პროცესები, აი მე მქონდა შემთხვევა ტატუ გაიკეთა ერთმა ჩემმა ნაცნობმა და ანთება წაუვიდა რა, ამოსებისგან გაუწევდა ხელი და კბილის პასტა მქონდა იქ. ცოტა წყალში გაუხსნე, საფეთქზე წაუსვი და დავადა ხელს. და ესე მეუთხარ გედოს დილას მოიხსენი მე დილას უმოხდა დაშოკილი მოვარ და ესეთი არაფერი მინახე არაფერი აღარ მოხდა. ანუ კბილის გახეხვის გარდა ეს პასტა და ტერმინატორი კიდევ ბევრ სხვა რაღაცას აკეთებს, მაგრამ ყველაზე მთავარი ეს არის ერთადერთი კბილის პასტა დედამიწის რომელიც არის უსაფრთხო. არის კონცენტრირებული ერთ ადამიანს ყოფნის საშუალოდ 6-7 თვე. მიუხედავად 17 ლარობისა, მე არ მგონია რომ ძალიან ძვირი იყოს იმის თუ ადამიანმა ვერ იყოს. ერთ-ერთი ასევე ჩემი უსაყვარლესი პროდუქტი, რომელიც იცავს ჩემ პროსტატას და ქალბატონების სარძევე ჯირკვალს და საკვერცხების აბსორბების სიმსივნისგან. ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი სარძევე ჯირკვის პრობლემების იცოდეთ, ეს არის თქვენი დეზადორი.
რომელშიც შედის ალუმინის მარილები, არაბელები, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კანცეროგენები, რომლებიც იწვევენ სარძევე ჯირკვლის სიმსივნეებს. ეს არის ერთადერთი დეზოდორანტი, რომელიც მზადდება ნატურალური ინგრედიენტებისგან, არ შეიცავს არანაირ ქიმიურ კომპონენტს, თითქმის არ აქვს სუნი, მაგრამ როცა ისმენთ. ხო, თქვენი ოფლის სუნი იკარგება. იმის გამო, რომ წინა დეზოდორანტთან შედარებით ბილია, იმის რომ წინა ხანამ მღიზიარებდა იბილებს, ალბათ გახსოვთ ვიღაცებს ვიციქლებდა, ეს ბილია და შეიძლება უბრალოდ მთელი დღის განმავლობაში ვაგებთ და საღამოს კიდე მოგიწევთ სასმე. ერთადერთი ეს არის ამ დეზოდორანტში. დარჩენი ზღაპარი, ფანტასტიკა. იმდენად ეფექტურია და ესეც საინტერესო სცენარებში შეიცავს, რომ ზოგიერთ ჩვენი მომხმარებელი ბუასილზე იყენებს ზედისმევს და მაგას დამწრობოდაც. აი ესეთი უნიკალური დეზოდორანტი გვაქვს და მე გირჩევთ, თუ გინდათ რომ თავი გადაერჩიოთ, დაიწყეთ პირის პასტით და დეზოდორანტი, ხო? ნუ gentle touch massage lotion-ზე ბევრს აღარ მოუყვები, ეს წინაზეც მოგიხები და ვისაც გაინტერესებს, მე გითხეთ თქვენი მასპინძას და აგიხსნით ისთვის არის გარდა იმისა, რომ მასაჟისთვის და კაი ეკანისთვის, ხო, სექსუალური ცხოვრებისთვის მეორე ოჯახი გადაარჩინა ამ მასაჟის სეტმა დაგრევისგან, ვიცოდეთ, ძალიან მაგარი რაღაცაა, ხო? აი ეს სიმაღლეზე ზღუდო დაიწყო გულიდან და სულიდან, რომ წინა შემთხვევაში არანაირი კოსმეტიკა არ გიშველისო. ხო, მაგას ნუ მე გეტყვით, რომ დეკორატიული კოსმეტიკა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხიფათი თქვენ ცხოვრებაში 120-მდე მავნე ინგრედიენტია. აი პომადაში, რომელსაც ყიდულობ ჩვეულებრივ მაღაზიაში ისმევ, მინიმუმ 21 მავნე ინგრედიენტია შეგუთ. და ამას ხვალ ის 120-მდე მავნე ინგრედიენტი მარტო დეკორატიულ კოსმეტიკაში. ერთადერთი კომპანია, რომელიც ამზადებს ნატურალურ მინერალების და კოსმეტიკას, შეიძლება აქვს კომპანიას ყველანაირი სახის დეკორატიულ კოსმეტიკას, რომ გამოიყენეთ და პირველი რასაც იგრძნობთ, ზედრო გესმევათ, ვერ იგრძნობთ, რომ გისვიეთ. ამით მიხვდებით, რომ კანი სუნთქავს და ხელს არ უშლის სუნთქვის პროცესს. და ბოლოს მივედით მარკეტინგ გეგმაზე, მე უბრალოდ ერთი რაღაცის ჩვენება მინდა, უბრალოდ რას იძლევა რეალურად მარკეტინგის გეგმა, იცით რომ ეს მარკეტინგი უკვე მარტიდან იწევს ფუნქციონირებას და გაგახსენებთ აგერ კიოსაკის სიტყვები მიწერია, ხო? დაიმახსოვრეთო რა. რომ სამსახურიო ადამიანს ხდისო გაჭირვებულს. თუ ვინმე ეძებს სამსახურს და სადღაც მუშაობ, იცით რომ ვერას ვერ გამდიდრებთ და ფული გეკნებათ, იმდენი რომ არ მოგდეთ ჩემში. საერთოდ ბოლო 5000 წლის განმავლობაში რაც კაცობრიობა არსებობს. ფლობელსა და მონებს შორის დამოკიდებულება ხელფასის თვალსაზრისით არ შეცვლილა. მაშინაც იმდენს უხდიდე და აჭმევდნენ, რომ შემჩნევით არ დახოცილიყო და შრომის უნარიანობა არ დაეკარგა. დღესაც იგივე სიტუაცია, იცოდეთ რომ არც ერთი ფირმის ფლობელი არ გადაგიხდით იმაზე მეც, ვიდრე თქვენ გეყოფათ საჭმელად და შრომის უნარიანობის შესანიშნავად, იმიტომ რომ მეც თუ გადაგიხდით, თვითონ თქვენი დარჩება. ამიტომ ლოგიკა რომ დადიან და ბრაზობენ რომ თანადე უფროსი ხელფასს არ მიმატეს და იმაში არ მოგიმატეთ, არ მოხდება ასე. ერთ-ერთი გამოსავალი რომ გახდეთ ლიდერები და უფრო კარგად შეძლოთ ცხოვრება, ეს არის თქვენ თავზე უნდა დაიწყოთ მუშაობა, რასაც გაძლევთ ეს ბიზნესი და ეს მოდელი ბიზნესის წარმოების და ეს კომპანია, სადაც იმდენს მიიღებთ შემოსავალს, რამდენსაც გამოიმუშაოთ. აი მაგალითად, ახლა მე აღარ მოვყვები რა მარკეტინგში რაც ულებებია და უნიკალური რაღაცებია, მათ შორის ხედავთ რომ არის მანქანის ბონუსი. ანუ კომპანია მას შემდეგ რაც მიაღწევს ორვარსკვლავიან დირექტორის წოდება და $750 მეტი გაქვთ ხელფასი თვეში, კომპანია ყოველ თვე გიმატებთ 15% ხელფასზე მთელი ცხოვრება და 4 წელიწადში ერთხელ შეგიძლიათ მანქანა ცვალოთ. თუმცა აქ არის პრომოუშენი, გუში მე დავახულებ რომ რაღაც კონკრეტულ შემთხვევებში, როდესაც რაღაც კარგად იმუშავებ, კომპანიამ ზათარო ორმაგი კარბონუსი მოცეთ, ანუ 30%. და აქ წაიკითხეთ წერია მე გარკვეულია და შეგიძლიათ წაიკითხოთ რა შემთხვევაში. ანუ კომპანია გაძლევთ ამ ფულს, თქვენ ყიდულობთ მანქანას, 4 წელიწადში ერთხელ შეგიძლიათ კიდე შესვავთ მანქანა, ისევ გაძლევთ იმის ფულს, ძველი მანქანა შეგიძლიათ გაყიდოთ, ისიც თქვენია. მაგარია? აქ წერია პროცენტები, ანუ კომპანია რა პროცენტებს გიხდით. ანუ 50 ფულა მაინც თუ გაქვთ თვეში უკვე თქვენ ქვემოდან, თქვენ ქვემო ორგანიზაციიდან შესაბამის დონეებიდან გაძლევთ პროცენტს. 50 ფულა ეს არის რაღაც 100 ლარზე ცოტა მეტი პროდუქცია თვეში. თუ 100 ლარის პროდუქცია თქვენს აგემეთება, თუმცა ეს არ არის ოფიციალურად თქვენს იყიდოთ, შეგიძლიათ გაყიდოთ, ხო? მაგრამ თუ 100 ლარზე ნაკლებ პროდუქცია თქვენს იყენებთ თვეში, ესე იგი არ მიყვართ. დავიდა მაშინ ბიზნესს ვერ შეიყვარებთ და დაანებეთ ამისთვის დავით. უბრალოდ რა ისი ჩვენება მინდა. მე განახებთ იმ ვარიანტს, თუ თქვენ გაქვთ 200 ფულა,
ეს არის აქტიური თანამშრომლობის. მე გეტყვით რომ უკვე ამდენი წელი არის, არც ერთი თვე არ ჩამიგდია და არ ქონია 200 ფულაზე ნაკლები. პირიქით, ზოგ თვეში მაგ 400 ფულას, 350 ქონია 700 ფულას. ანუ როდესაც პროდუქცია მომწონს და ამას ყიდულობდა ბევრი მომხმარებელი და პირიქით, ესე იგი ვერანაირ 200 ფულაზეც ვერ ჩამოყვანს ესე ცოტა ფული არ მაქვს. ნუ 200 ფულის შემთხვევაში წარმოვიდგინოთ ესეთი ვარიანტი. დავარქვათ რომ ეს ხარ თქვენ, ან დავარქვათ მე და წარმოიდგინეთ ესეთი ვარიანტი, რომ არ ხართ ისეთი აქტიურები, როგორც დავით ნანომაშვილი, არიყავ თავს ამაზე, მაგრამ ორი ნაცნობი ყავთ ისეთი, ვის თქვენსავე ჭკვიანი აღმოჩნდება და უნდა უსაფრთხოება, ჯანმრთელობა და უნდა თვეში რაღაცის ყიდვა. იცნობთ ასეთ ადამიანებს? იცნობთ, ხო? მოდი წარმოვიდგინოთ, ახლა არ გვინდა ყველას 200 ფულა დავწევ უფრო ქვემოთ და ვიტყვი რომ თქვა 100 ფულის პროდუქციას ყიდულობს ეს თქვენი ორი ადამიანი და მე გაიგეს რომ ამ კომპანიას აქვს უნიკალური შემოთავაზება, რომ კბილების ხეხვაში შეგიძლიათ ფული აკეთოთ და შამპუნი თავის დამარაში, მაგარია, ხო? ეს ვარიანტი. ორი ადამიანი თვითონ რო გეყოლებათ ნაცნობების წრიდან, რომელსაც უსაფრთხოება უნდა და სამფული უნდა იცნობ ეს როდეს. არა? კი. მოდით ახლა გავაკეთოთ, დავირთვით ესეთ ვარიანტს, რომ ორ ადამიანზე რო ააწყოთ ორგანიზაცია და ყველა ორ ადამიანზე მეც არ შესთავაზოთ, რა გამოგივათ ხელფასი თვეში. გავითვალოთ? არის ესე იგი 7 დონიდან, ესე იგი პირველი დონიდან კომპანია გიხდით 5%-ს, მეორე დონიდან გიხდით 10%-ს, მესამედან 15%-ს, მეოთხედან 10%-ს, მერე 5 და 5 და 2%. ასეა ხო? ეხლა მოდით ნახოთ რა ხდება ორ ადამიანზე აწყობის შემთხვევაში. აქ კომპანია მოგცემთ $10, ასეა? მეორე დონეზე მოგცემთ $40. მესამე დონეზე მოგცემთ $120. მეოთხე დონეზე მოგცემთ $160. მეხუთე დონეზე მოგცემთ $160. მეექვსე დონეზე მოგცემთ $320 და მეშვიდე დონეზე მოგცემთ რამდენი ადამიანი გამოდის? 160 არ არის. 2, 4, 8, 16, 32, 64, 128. რამდენი? 256. ეს იმიტომ რომ აქ 10%-ია, მაგრამ აქ 5%-ია. ამიტომ აქ ორჯერ მეტია ხალხი, მაგრამ პროცენტი ორჯერ ნაკლებია და გამოვიდა 200. არის ნერვიულობ მათემატიკაში 4-იანი ხავდა. ესე იგი 60, ეს არის 180, ეს არის 340, 500, 820, 1076. სწორად დავითვალე? კი. ასე მართლა $5 იქით $5 გავაზე? აი $5 ჩემი ჯიბიდან დავამატებ ჯანდაბას. ყველა ხედავს? ორ ადამიანი. თუ თქვენ 200 ფულა გაქვთ თვეში. $1076 გამოდის. ნორმალურია? მოდით ახლა ერთ რაღაცა ამ კომპანია თავაზობს რომ 3 ადამიანზე გაააწყეთ ეს ყველაფერი. თუ არ გეზარება. ნახოთ 3 ადამიანზე რას პროცენტია. ესე იგი გამოდის აქ 20 ესა 15 აქ გამოდის 10% 90 აქ არ წერია ცოტა რომ გადავწყვეტ 28 რატო 15 3 ადამიანია 3 ადამიანზე ხო თქვი მე 5% 15 90 მერე ესე იგი აქ გამოდის 27 ჯერ 15 არის 270 და მისახებ 305 405 ესეა? მერე გამოდის ესე იგი 27 $810 მერე გამოდის კიდევ $810 600 2000 2025 $2130 ესეც ამ დონემდე ორჯერ მეტი გამოდის უკვე 5 დონიდან ხელფასი და სინამდვილეში ხომ რამდენი იყო? 1
ერთი ადამიანით მეც შესთავაზებ ბიზნესის დაწყვეტა სამ ადამიანით. მაგარია. აი მარკეტინგია. თუ ფული არ აქვს, ვისი ბრალია? ტომაურიც აქვს, ხო? ჩვენი ტომაური. ანუ ეს იყო ყველაფერი ის რისი მას მინდოდა და როგორ განახეთ კიდევ ერთხელ რომ მაინც დაიმახსოვროთ რომ კომპანია ზად არის რომ მთელი ცხოვრების მანძილზე გაგზავნეთ მანქანის ფული თუ რა თქმა უნდა ხართ მასტერ დისტრიბიუტორი და გაქვთ ხელფასი 750 დოლარზე მეტი. მე ვიყავ პირველი ადამიანი ის ბიზნეს დაწყებიდან უკვე ოქტომბერში 22 ოქტომბერს შევძლებთ და მე ყიდა კომპანიის მეშვეობით სახელზე ესეთი მანქანა, დღეს ამ მანქანის დავდივარ 2 წელიწადში 4 წელი გახდება და კიდევ შევხედავ კიდევ ახალ მანქანას და ამას გავაკეთებ, პრობლემა არ არის. უგინდა. ანუ აი ეს სიტყვები ძალიან მომეწონა, ხო? ის რასაც ძელი აკეთებს, რასაც შეიძლება აკეთებს ბოლოში. ანუ მე მოხარული ვარ რომ ამის შანსი მომეცა 20 წელს მოპირდაპირ მინდოდა გადაწყვეტილება და ამის კეთება. მე ერთ რამეს გეტყვით. ამ ბიზნესში არის უნიკალური რაღაც. მიუხედავად იმისა, რომ ის დაიწყებთ ამის კეთებას არ აქვს მნიშვნელობა. ძალიან ბევრი ადამიანი რომელსაც მე დაიწყო ბიზნესი და წინაზე ბევრად მეტი აქვს შემოსავალი, ხო? ამ ბიზნესში ყველაფერი დამოკიდებულია თქვენ წრეზე. მოდით ახლა ერთ ისეთ კითხვას მოგცემთ, მაგრამ სანამ გაგიშვით და მე ერთ ისტორიას მოვიყვანოთ და ესე გაგიშვით. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი წრიდან ვის ყავთ და გაცნობები, რამდენი ადამიანს იცნობ დაახლოებით თუ ისეთ. ხათუნა რამდენი ადამიანს იცნობ? რამდენს? ვინ იცნობს უფრო რაკეთს? აღმოჩნდა რომ საქართველოს რეალობიდან გამომდინარე ყველა ადამიანი მინიმუმ 500 ადამიანს იცნობს. თუ ის 18 წლის მაინც არის. როიცოთ ესეთ სტატისტიკა. თუ 500 ადამიანის ჯვარებას იყოს 200. ეხლა მაინტერესებს. თუ პირველად იმყოფებით ჩვენთან. და თქვენმა ერთ-ერთმა ნაცნობმა დაგირეკა და მოგიპატიჟა დღესაა. გასია? ის პირველად. სხვა ნაცნობებსაც ვცოდოდა ჩვენ შესახებ, ამ ყველაფრის შესახებ და ამ ყველაფრის შესახებ. უკვე ხო დაიგილი ექნებოდათ მათ თქვენთან. მოიგრია? წინ აღმოჩნდა რომ თქვენი წრიდან ერთადერთი ადამიანით შემცირდა თქვენი პოტენციური წრე იმისგან რომ შეექმნათ ორგანიზაცია, კონკრეტული ბევრი ფული იყო წარმატებული. ხო ასეა. მაგრამ მეც არავის არ დავულებია. ერთი ადამიანი ნაკლები ყავთ ახლა ნაცნობებში, ვისაც შეიძლება რომ შესთავაზოთ ეს ბიზნესი. ეხლა მაინტერესებს ეს კითხვა მიცვალ. ვის ელოდებიან თქვენი ნაცნობები? მე რომ ისწოდებოდა და რაკილი მეხებოდა, ზია? თქვენ? ანუ რა უნდა ქნათ? აი, თუ სამ ადამიანზე 23 ამდენი ფული ახლა ვინგიშნით რომ 10 ყავდეთ ან 15, მე მაგალითად უკვე 36 იყავს პირველ თაობაში. ყველა სხვა თავისებურად მუშაობს, მაგრამ ნუ იმუშავა მე რა ვუყო. თუ ისეთი ამ ადამიანებს ერთ ნაწილი საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრობს. მე როცა მძინავს მაშინაც მომდის იმამდენ ფული, იცი? რომ ამერიკასაც ერთ-ერთი საათი აქვს ხოლმე, მე რომ მძინავს ისეთ მუშაობს, წინას გამოვიზი, მე რამდენი დოლარი დავისხო რა გაია რა. კარგი, ეს იყო ყველაფერი, რაც მინდოდა მეთქვა და ბოლოს მოგიყვებით ერთ ისტორიას. ერთ საინტერესო ისტორიას, რომელიც ეხება წარმატებას. და საერთოდ ამ ბიზნესში როგორი ადამიანები აღწევენ დიდ წარმატებებს, მიუხედავად იმისა და რატომ ამასწრებდა შეეცვა, იმიტომ რომ ორი დღეზე გუნდაუში ვიქეიფე და დიდი ჯგუფი იყო ჰოლანდიელების და ჰოლანდიელებთან დაკავშირებით გამახსენდა ჰოლანდიას ეხება რა მხოლოდ ჰოლანდიასთან არის კავშირში. მოდით ესე კითხვას დავისვამ, მაგრამ ერთ წუთი გაჩერდი რა. უცბად მოვჩერდი. რომელი ქალაქი იცით ევროპაში, რომელიც ყველაზე განთქმული არის ბრილიანტის ნაკეთობებით? ამსტერდამი. ჰოლანდია და ვახსენ. ამსტერდამი. და ხდება ეს ამსტერდამში ერთ-ერთი საშუალო ასაკის ახალგაზრდა რუსი დაარქვით, მამაკაცი ჩასულია ბერლინებაში, ამსტერდამში და ახლა გაახსენდა რომ უკან დაბრუნდა წორი გითხავს, რომ ამსტერდამში ყავს რიენტები იყიდება და მე რა და წორის უნდა რაღაცა იყიდოს საჩუქარი რა. გახსოვდა ისტორია? არა. და შევაიხა ერთ-ერთ ცნობილ მაღაზიაში, ვით მირასწავლია, რომ ეს ყველაზე კაი იყო ძალიან ექსკლუზიური ნაკეთობები და შევაიხა მაღაზიაში და ეძებს ახლა არჩევს და დახვდება გაყიდვების მენეჯერი, რომელიც სპეციალურად მოზადებული ის არჩევს და დახვება და უცი ისტორიებს უყვება ნაკეთობების არ გაკეთდა ისგა ინარ დიზაინერი, აფილიატებია, რომლებიც რაღაცებს სასწაულებს უყვება. ნუ ეს ტიპი ვირჩევს, ვერ ერჩევს, ბოლოს რაღაც აირჩია უნდა იყიდოს და ეუბნება რომ არა, ვიცი მაინც ვერ გადავწყვეტ, ამდენი ფულმა გადავიხადო და
მოდი ეგ გადამიდეო, მე გადავალო კაფეში დავდები სიგარეტს როცა ყავას დავლებო და მოვიფიქრე, თუ გადავწყვიტე მოვალ ვეყიდიო, თუ არა და ნუ რა ვქნაო და წავალ ისე პარამის უყიდიო, სულსო აეროპორტში წავდივდი ფრიში ეს გავყიდიო რა. ხოდა მოვუნდა და მიდის უნდა გავიდეს მაღაზიიდან, ამას ვიღაცა მოხუცი ჭაღარა, მოხუცი შემოვიდა მაღაზიაში და რაღაცა ჩაილაპარაკა მოხუცმა, არაფერი. კი და არც კი უთქვია, ესე ჩაილაპარაკა და ესე გაუვარა. გვერდზე შემოვიდა, წავიდა ვიტრინასთან, და რაღაცებს უყურებს. ეს ტიპი რომ მივიდა და გავიდეს, გაჩერდა გარებში, შემოbrunდა, მივიდა აქეთ, ამოუღო ვიზაბარაკი დაუღო, გადავიხილე მიმახროს. გადავწყვიტე რომ უნდა ვიყიდო და იყიდის. ეს შეუფუთავე ლამაზად ყველაფერი, რაღაცა მისცემე ხელში და რომ ამბრუნდება ეს ტიპი რომ გამოვიდეს მაღაზიიდან ხედავს რომ ეს ჭაღარა მოხუცი დგას ვიტრინასთან რაღაცას ათვალიერებს. მბრუნდება და ძალიან დიდი ბოდიშია, უკაცრავად რაღაცა მინდა კითხოთ რა. ეხლა ესეთი რაღაც მოხდაო, რაღაც უნდა მეყიდაო და ნუ ვერ გადავწყვიტეო და მე თქვენ შემოგვიდგა რაღაცა ჩაილაპარაკეთ, ვერც კი გავიხსენე რა მითხარითო და გადაწყვეტილება მივიღო და ვიმზადებითო რა მითხარითო რა მოხდაო, მე ვერც ამიხსენით მაინც უკვე ვიყიდეო და მე ამ მაღაზიის მფლობელი ვარ რაკაცმა. ეს ჩემი მაღაზია. და თქვენ მოგემსახურათო ამსტერდამში ყველაზე კარგად მომზადებული გაყიდვების მენეჯერი. რომელიცო 6 თვით დაუშვითო აფრიკაში. ივლინებაში და იქ ცხოვრობდაო და ყოველდღე მიდიოდა და უყურებდნენ კარიერებსო, სადაცო ამ ალმასებს პოულობენო და თავის თვალით უყურებსო, უყურაო როგორ პოულობდნენ ამ ალმასებსო. მერეო მათეო დაუშვით ისრაელშიო, სადაც ამ ალმასებიდანო ბრილიანტებს ამზადებდნენ. ერთი წელიო შვეიცარიის და ავსტრიის ბიზნეს სკოლებში ვასწავლეთო როგორ უნდა მოემსახუროს კლიენტს და როგორ უნდა გაყიდოს ეს პროდუქცია. მაგრამ ამასა და ჩემს შორის ერთი განსხვავებაა. გახსნის ვიტრინას ამოიღებს ერთ ბრილიანტს და გახედავს. მე მიყვარს ეს პროდუქტი. თუ რასაც მე გააკეთებ, მიყვარება, ყველაფერი გამოგო. ბრილიანტი კალახში თუ ჩავდოთ, მაინც ბრილიანტი დარჩება. მტვერი ჰაერში დაფრინავს, მაინც მტვერია, ხო? ასე რომ გისურვებთ იმდენ წარმატებას, ამდენ თქვენთვის გემეტება თქვენთვის. მადლობთ ყურადღებისთვის და მოგესალმებით. თქვენ ხართ.